სამშვიდობის საქმიანი ეთერს ვიწყებთ პირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გვინდის წევრებთან ერთად. რუსეთმა საქართველოსთვის სავიზო რეჟიმის გაუქმების საკითხი გადადო განცხადება ამასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გააკეთა. სამშვიდობის შეგვიძლია უთხრათ მეზობლებს. ამ ტექსტს ალბათ არ გაიმეორებენ არავინ ორდღიანი შეხვედრებისას აბაშიძე კარასინის ფორმატში ზურაბ აბაშიძე რუს კოლეგას ხვდება. კარასინი კი ამბობს, რომ რუსეთი საქართველოსთან აქტიური ურთიერთობებისათვის იბრძოლებს. ინფორმაცია, რომ შესაძლებელია გაურკვეველი ვადით ტურისტები აღარ შემოვიდნენ ქვეყანაში, მოლოდინებზე აისახა ეს მედიასთან საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ ლარის გაუფასურების კომენტირებისას გუშინ კიდევ ერთხელ თქვა. პარლამენტის სამშენებლო სამართალდარღვევისათვის იმ სანქციების გაუქმებას გეგმავს, რომელთა დარიცხვაც მიუხედავად იმ ფაქტისა გრძელდება, რომ ხარვეზი უკვე აღმოფხრულია. თან ტირალისა და სოფელ ყოროლის თავში ახალი ტურისტული მიმართულების შექმნა იგეგმება, რომლის მიხედვითაც შესაძლოა ბათუმთან ახლოს ტურისტული თავშესაფრები, პანორამული პლატფორმები და 11 კილომეტრიანი ეკო-სათავგადასავლო ველობილიკი მოეწყოს ბუნებაში მოგზაურობის მოყვარულებისათვის. ევროპის რეგიონული ასამბლეის ვებგვერდზე საქართველოს შესახებ სტატია გამოქვეყნდა, სადაც მკითხველს ქვეყანაში მოგზაურობას ურჩევენ. ასამბლეაში ევროპის ქვეყნების 35 რეგიონი, მათ შორის საჭარა და იმერეთია გაწევრიანებული. ამერიკის სავაჭრო პალატა საქართველოში აცხადებს, რომ საქართველო უსაფრთხო ქვეყანაა ტურისტებისათვის და ბიზნესმენებისათვის, ამათთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელეს. Marriott International-მა შეკვეთილის პარაგრაფი საუკეთესო ფრანჩაიზად დაასახელა. ქართული ავიაკომპანია Georgian Airways კი საქართველოსა და უკრაინას შორის ავიარეისების სიხშირეებს გაზრდის. უახლოეს დღეებში უკრაინის ელჩი ქვეყნის შესაბამის სტრუქტურებს ოფიციალურადაც მიმართავს, რათა უკრაინის აეროპორტში Georgian Airways-ის უკეთესი პირობების შექმნისათვის გადაწყვეტილება სამთავრობო დონეზე იყოს მიღებული. თბილისის აეროპორტის გაფრენის ტერმინალში ახალი კვების ობიექტი გაიხსნა და ის კაფე კაპადოკიას ადგილს დაიკავებს. ჩეხეთის ავიაციის სააგენტომ კი ავიაკომპანიებს აეროფლოტს, Ural Airlines-სა და Pabedას ფრენის უფლება შეუჩერა. ავიაკომპანიები რუსულ მედიასთან აღნიშნავენ, რომ ჩეხეთის მიმართულებებზე და სხვა კომპანიები ფრენენ და შესაძლებლობა აქვთ მგზავრებს ბილეთები გადაუცვალონ. სარეიტინგო სააგენტო ფიჩი რუსეთის მიერ საქართველოსთვის დაწესებული შეზღუდვების შეფასებისას ამბობს, რომ რუსეთის მიერ საქართველოსთვის ფრენების აკრძალვა ქვეყნის ეკონომიკური ზრდის ტემპზე გავლენას იქონიებს და გარე ფაქტორებზე ქვეყნის ეკონომიკის დამოკიდებულების შემცირებას ხელს შეუშლის. ბოლო წლებში ტურიზმი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორია, რომელიც ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 7,9%-ს აგენერირებს. ასეთია 2018 წლის მონაცემი. ასევე ტურიზმზე მოდის სერვისების ექსპორტის 70%. სწორედ ტურიზმის გახდა ერთ-ერთი წყარო ქვეყნის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შესამცირებლად. რუსეთიდან ტურისტული შემოსავლების კრება კი ამ ტემპზე ნეგატიურ გავლენას მოახდენს, წერს სააგენტო და აღნიშნავს, რომ გასულ წელს საქართველოში რუსი ტურისტების წილი 20%-ს აღემატებოდა. აქვე ფიჩი მიუთითებს, რომ რუსეთის წილი ქვეყნის FDI-ში მინიმალური არის და ის 5%-ის ფარგლებშია. სარეიტინგო სააგენტო მიიჩნევს, რომ რუსული აკრძალვების ფონზე მიმდინარე წელს საქართველოს ეკონომიკური ზრდა 4,6%-მდე იქნება. 2020 წლისათვის კი ფიჩის პროგნოზი 4,7%-ია. სააგენტოში მიიჩნევენ, რომ გარე ფაქტორები საქართველოს ეკონომიკის ზრდის ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორია. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი და საგარეო ვალი გაცილებით მეტია, ვიდრე ეს მისი მსგავსი სხვა ეკონომიკების შემთხვევაში აღნიშნულია ფიჩის ანგარიში. მიმდინარე ანგარიშების და წმინდა უცხოური ინვესტიციების ნაკადების შესუსტება გაზრდის საქართველოს ისედაც დიდი საგარეო ვალის საჭიროებებს და შესაძლოა ზეწოლა მოახდინოს ლარზე, მაშინ როდესაც მთავრობის ვალის დაახლოებით 75% უცხოურ ვალუტაშია დენომინირებული. ამავე დროს Fitch Ratings-ი ვარაუდობს, რომ 2019 წელს მთლიანი საგარეო ვალი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 109,6% იქნება და მთლიანი საგარეო დაფინანსების საჭიროება მთლიანი საერთაშორისო რეზერვების 90,4% გახდება. რაც შეეხება ფრენების აკრძალვას, აქვე აღნიშნული არის, რომ
მისი საბოლოო გავლენა დამოკიდებულია ამ აკრძალვის ხანგრძლივობაზე. საგარეო დისბალანსის თანდათანობითი გამარტივება კი საქართველოს სუვერენული რეიტინგის განახლების ერთ-ერთი მამოძრავებელი იყო თებერვალში, ამ დროისათვის BIP სტაბილურ პოზიციაზე, თუმცა საგარეო დაფინანსება კვლავ რეიტინგის მთავარ სისუსტედ რჩება. საქართველოს მისი რეიტინგის მსგავს ქვეყნებთან შედარებით მაღალი წმინდა საგარეო ბალი და სტრუქტურულად უფრო დიდი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი აქვს. მასთან ერთად კი ფართედ ნეგატიური წმინდა საერთაშორისო საინვესტიციო პოზიცია. ამის ასახვის მიზნით ფიჩის სუვერენული რეიტინგის მოდელით ერთიანდება სუვერენული რეიტინგის ხარისხობრივი ერთჯერადი დაღმავალი კორექტირება. დამატებით გაუმჯობესების მამოძრავებელი გასულ წელს საქართველოს ეკონომიკის მდგრადობა იყო საკარაო შოკებისადმი, მათ შორის თურქეთის ვალუტის კრიზისის მიმართ, რაც მიმდინარე ანგარიშის ნაკადების წყაროების დივერსიფიცირების ხარჯზე მოხდა და გაიზარდა ტურიზმი და შემოსავლები, ფულადი გზავნილები, განსაკუთრებით ევროპიდან და ასევე ამაზე გავლენა გონივრული ფისკალური და მონეტარული პოლიტიკის პარამეტრებმა მოახდინა. რუსული ავიასანქციების ეროვნული ვალუტის მდგომარეობაზე გავლენის ეფექტზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტს გუშინ კიდევ ერთხელ მოუხდა პასუხისგაცემა მიუხედავად განახლებული ინფორმაციისა, რომელიც ერთგვარად ფიჩმეც დაადასტურა. კობაგონეტაძე კი ამბობს, რომ ჯერჯერობით რთულია თქმა, რა გავლენა ექნება ლარზე რუსეთის მხრიდან დაწესებულ ავიასანქციებს, თუმცა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი იმასაც აღნიშნავს, რომ მიმდინარე ანგარიშის პირველი კვარტლის მონაცემებით თუ ვიმშელებთ, გასულ წელთან შედარებით გაუარესება არ იქნება და სავარაუდოდ ავიასანქციებმა არ უნდა გამოიწვიოს დიდი წნეხი ეროვნულ ვალუტაზე. ინფორმაცია, რომ შესაძლებელია გარკვეული რაოდენობის ტურისტები ახლა ჩამოვიდნენ ქვეყანაში, რომლებიც გეგმავდნენ ადრე ჩამოსვლას, რა თქმა უნდა აისახა მოლოდინებზე და გაჩნდა მოლოდინი, რომ ის საექსპორტო სერვისების შემოსავლები, რომელიც ქვეყანაში უნდა ყოფილიყო, იქნება უფრო ნაკლები. და ზუსტად ამ დროს ასრულებს ცურავი გაცვლითი კურსი, როგორც ავტომატური სტაბილიზატორი იმ ფუნქციას, რაც მან ამ შემთხვევაში უნდა შეასრულოს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით მართალია ჯერ პროცესები მიმდინარეა და პროგნოზები რთულია, თუმცა კობაგონეტაძე ფიქრობს, რომ იმ შედეგების მიხედვით, რომელიც ქვეყანას მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის მიხედვით ჰქონდა, წნეხი დიდი არ უნდა იყოს. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს გავლენა, რომელიც დღესდღეობით შეფასებულია დაახლოებით 200 მილიონ ან 300 მილიონ დოლარად, მიუხედავად ამისა, მიმდინარე ანგარიშის გაუმჯობესება გვექნება მაინც გასულ წელთან შედარებით. რაც ეკონომიკურად რო ვთქვათ, ნიშნავს, რომ რამაც არ უნდა გამოიწვიოს ძალიან დიდი წნეხი ეროვნულ ვალუტაზე. ეს და კიდევ რამდენიმე კითხვაზე პასუხი ეროვნული ბანკის პრეზიდენტისგან მედიამ შერატონში გამართული ახალი 10 ლარიანი ბანკნოტის პრეზენტაციის შემდეგ მოისმინა. ყველა თემაზე დეტალურად აუცილებლად ცოტა მოგვიანებით ბიზნეს სიახლეებში ვისაუბრებთ, რაც შეეხება ეროვნული ვალუტის ბანკნოტების განახლების ფაქტობრივად ბოლო ეტაპს. ამ დროისათვის ეს ახალი 10 ლარიანი იქნება, რომელიც მიმოქცევაში ოქტომბრიდან უნდა ჩაეშვას. ქართული ლარი, დამოუკიდებელი საქართველოს ეროვნული ვალუტა, რომლის ყოველი ბანკნოტი ქართულ ისტორიულ და კულტურულ მემკვიდრეობას გადმოსცემს. ლარის ახალი მოდერნიზაცია ცალსახად მნიშვნელოვანი მოვლენა. როგორც ფულის ნიშნების მომწოდებელს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის წარმომადგენლებთან ლარის ბანკნოტების ახალ სერიაზე მუშაობა ერთდროულად მიზანმიმართული და სასიამოვნო იყო. ლარის დიზაინის შექმნის დღიდან 20 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად არ განახლებულა. შესაბამისად, შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ეს განახლება არა მხოლოდ დროული, არამედ უკვე აუცილებელიც გახდათ. როგორც ვიცით, საქართველოს ძალიან მდიდარი ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობა აქვს, რაც თითოეულ ბანკნოტზე უაღრესად ეფექტურად აისახა. ყველაზე მთავარი ჩემთვის როგორც დიზაინერისთვის იყო ამოცანა, რომ ახალ 5 კუპიურას ქონოდა ერთი კონცეფცია. ყოფილიყო ერთი გრაფიკული ოჯახის წარმომადგენელი. ყველა მათგანს გააჩნია დამახასიათებელი ფერთა გამა. ამოცანა იყო გამოყენებულიყო ყველა ის ისტორიული პერსონაჟი და ფაქტი, რომელიც ასახულია არსებულ ლარზე, მაგრამ ამავე დროს გვინდოდა შემოგვეტანა გარკვეული ცვლილებები და თქვენ ნახავთ, რომ არის ახალი ელემენტები.
გაუმჯობესებულმა ბეჭდვითმა ტექნოლოგიამ ბანკნოტზე კულტურულ ისტორიული მემკვიდრეობის განთავსებისთვის მეტი სივრცის დათმობა გახადა შესაძლებელი. ბანკნოტზე გამოყენებული დამცავი ნიშნები საზოგადოებისთვის ძალიან მოსახერხებელი და ადვილად აღქმადია. ჩვენ გიზეკ დევრიენტ ქარენსი ტექნოლოჯის წარმომადგენლებს ვჯერა, რომ საქართველოს მოსახლეობა ამაყობს ლარის ბანკნოტების განახლებული ოჯახით, რომელიც დაიწყო 20, 50, 100 ლარის ნომინალების ბანკნოტებით. შემდეგ გაგრძელდა განახლებული 5 ლარით და ბოლოს დასრულდა 10 ლარიანით, რომელიც უდავოდ წარმოადგენს განახლებული ბანკნოტების სერიის ღირსეულ წევრს და ამავდროულად თანამედროვე დიზაინისა და დაცული ტექნოლოგიის დახვეწილ ნიმუშს. საქართველოს ეროვნული ბანკი წარმოგიდგენთ განახლებულ 10 ლარს. წინა მხარეს გამოსახულია აკაკი წერეთლის პორტრეტი, ნაწყვეტი აკაკის ლექსიდან გაზაფხული, მისი ავტოგრაფით, აყვავებული რტო და მერცხალი. უკანა მხარეს წარმოდგენილია დავით კაკაბაძის კომპოზიცია „იმერეთი დედაჩემი“ და საქართველოს სახელმწიფო გერბი. განახლებულ 10 ლარზე დატანილია თანამედროვე დამცავი ნიშნები, რომელთა ამოცნობაც მარტივადაა შესაძლებელი გახედვის, დახრის და შეხებისას. გამჭოლ შუქზე გახედვისას ბანკნოტზე ამოიცნობა წყლის ნიშანი, პორტრეტის, ნომინალის აღნიშნული ციფრის და ლარის სიმბოლოს გამოსახულებით. ვერტიკალური დამცავი ძაფი, რომელიც წყვეტილი სახით წარმოდგენილია უკანა მხარეს და გახედვისას ერთიანდება. დახრისას ბანკნოტზე ცვალებადი ეფექტი აქვს ჰოლოგრამას, ფარულ გამოსახულებას, ოპტიკურად ცვალებადს აღებავს, ირისისებულ ზოლს და წყვეტილ დამცავ ძაფს. ბანკნოტის შეხებით შეიგრძნობა რელიეფური გამოსახულებები და წინა მხარეს მარცხენა და მარჯვენა კიდეზე დატანილი ნიშანი სუსტი მხედველობის ადამიანებისთვის. განახლებული 10 ლარის ნომინალის ბანკნოტები გამოვა 2019 წლის 1 ოქტომბრიდან და მიმოქცევაში იქნება წინა ემისიის ბანკნოტებთან ერთად. გუშინ სოციალურ ქსელში ამ ლარის წყიდულუნერიანობაზეც ბევრი ხუმრობა იყო და მის წონაზეც სხვა ვალუტებთან მიმართებით. ხუმრობა რომ იქეთ იყოს, შელოცვა არ შველის მის სიმყარეს, მეტი ინვესტიცია, მეტი საექსპორტო პროდუქტი და მეტი დოვლათი გჭირდება, თან ისე რომ რუსულ ბაზარსაც არ ჩამოვიკიდოთ, თორემ რაც გვემართება ხოლმე ეს კინო მეორე წრეზე რომ წავიდა მომსწრეები ვართ. მართალია ჯერ მხოლოდ ფრენების აკრძალვა მოქმედებს, მაგრამ მზად რომ ყველაფრისთვის უნდა ვიყოთ, ამის გამეორება არ დამეზარება არც ერთ ეთერზე, განსაკუთრებით ყველაზე მსხვილი ექსპორტიორებისათვის, მათ შორის ღვინის მწარმოებლებისათვის. სხვათა შორის ღვინის ექსპორტით საქართველოს მსოფლიოში მე-19 ადგილზეა. ქვეყნის მთლიან ექსპორტში ღვინის წილით საქართველოს 80 ქვეყანას შორის პირველ ადგილს იკავებს ამავე დროს. ექსპორტში ღვინის ექსპორტის წილით პირველ ადგილზე ვართ ამერიკის ღვინის ეკონომისტთა ასოციაციის მონაცემებით 2017 წელს საქართველოს მთლიანი ექსპორტის 6.26% სწორედ ღვინოზე მოდიოდა და ამ აჩვენებლით თითქმის ყველა ღვინის ექსპორტიორ ქვეყანას გადავუსწარით. მეორე ადგილზე მოლდოვა არის, სადაც ღვინოზე ქვეყნის მთლიანი ექსპორტის 5.29% მოდის, მას მონტენეგრო მოჰყვება 3.73% და ახალი ზელანდია შემდეგი 3.15%. ხუთეულში შედის ჩილეც 2.9%. ის რომ საქართველოს ღვინის ექსპორტის წილით მსოფლიოში პირველ ადგილს იკავებს, ერთის მხრივ მცირე ზომის და ნაკლებად დივერსიფიცირებულ ეკონომიკაზე მიანიშნებს, რაც შეეხება ღვინის უმსხვილეს ექსპორტიორ ქვეყნებს, მათ შორის მე-19 ადგილზე ვართ. ამ მონაცემებით, რომელსაც ახლა გაცნობთ, 2017 წელს მაგალითად მსოფლიოში ღვინის უმსხვილესი ექსპორტიორი ქვეყნები ისეთი თანმიმდევრობით იყვნენ, როგორც ახლა ეკრანზე ხედავთ. საფრანგეთი იყო პირველ პოზიციაზე ღვინის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა, აქ 10 მილიარდი დოლარი შეადგინა და წილი მთლიან ექსპორტში იყო 1.9%. იტალიის შემთხვევაში შემოსავალი 6 მილიარდ 700 მილიონი დოლარი იყო და წილით 1.3% შეადგინა. ესპანეთის შემთხვევაში მიღებულმა შემოსავალმა 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი დააფიქსირა და წილი მთლიან ექსპორტში 1% გახლავთ. შემდეგი არის ჩილე, სადაც ღვინის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა ამ ქვეყანაში 2 მილიარდი დოლარი დაითვალა, წილი კი იყო 2.9%. ავსტრალიის შემთხვევაში ასევე 2 მილიარდიანი შემოსავალი მიიღეს და წილი 8% დაფიქსირდა. ამავე პერიოდში საქართველოსდან 171 მილიონი დოლარის ღირებულების ღვინო გავიდა და ამ აჩვენებლით ქვეყანა მსოფლიოში მე-19 ადგილზე გახლავთ. ჯერ ვერც ღვინის ექსპორტით ვეწევით ლიდერებს და ვერც ანუკა ჯოხაძის მიერ მომზადებულ ჩამონათვალში იპოვით პირველ პოზიციებზე საქართველოს. სავაჭრო ომები და ინვესტიციების შემცირება ამ ორმა ფაქტორმა მსოფლიოს ეკონომიკური ზრდის ტემპი შეანელა. ნასდაკის მონაცემებით 2019 წლის პროგნოზით მსოფლიოს ეკონომიკური ზრდა იყო 2.6%-ის ტოლი დაახლოებით.
განსხვავებით წინასწარ პროგნოზში, რაც ბოლო 3 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გახლავთ. ამ მონაცემების მიღმა მაინც არიან ქვეყნები, რომლებიც მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპით გამოირჩევიან. დანარჩენზე უკვე ანუკა ისაუბრებს, ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. დღეს ყურადღებას სწორედ იმ 5 ქვეყანაზე გავამახვილებთ, რომლებსაც ყველაზე მაღალ ეკონომიკურ ზრდას უწინასწარმეტყველებენ. ექსპერტების შეფასებით ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპი გაიანას ექნება. 2018-21 წლების პერიოდში ეს რიცხვი 16.3%-ს გაუტოლდება. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი კი 3 მილიარდ 630 მილიონ ამერიკულ დოლარს უტოლდება. ამ მაჩვენებლით გაიანა მსოფლიოში 160 ადგილს იკავებს. 2018 წელს ქვეყნის ეკონომიკურმა ზრდამ 4.1% შეადგინა. ეს რიცხვი 2019 წელს 4.6%-ის ტოლი იყო, ხოლო 2020 წელს ექსპერტების ვარაუდით ის 33.5%-ს გაუტოლდება. 2022 წელს კი ეს რიცხვი 22.9% იქნება. ქვეყანაში მოიპოვება ოქრო, აწარმოებენ შაქარსა და ბრინჯს. სწორედ ეს სამი პროდუქტი მიიჩნევა გაიანას მთავარ საექსპორტო პროდუქტებად. 2000 წელს ამერიკის გეოლოგიურმა სამსახურმა ასევე გაიანას ტერიტორიაზე ნავთობი აღმოაჩინა. გაიანას უწინასწარმეტყველებენ, რომ 2050 წელს ეს სახელმწიფო ერთ-ერთი უმსხვილესი ნავთობის მომპოვებელი იქნება. მეორე ადგილზეა ეთიოპია, რომლის მთლიანმა შიდა პროდუქტმა 2018 წელს 80 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა, რითაც მსოფლიოში 70 ადგილზეა. ეს სახელმწიფო ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყანაა აფრიკაში. 2006 წლიდან 2017 წლამდე პერიოდში საშუალო ეკონომიკურმა ზრდამ 10.3% შეადგინა. რეგიონში კი ეს მაჩვენებელი 5.4%-ია. 2018-21 წლებში ეთიოპიას 8.1%-იან ეკონომიკურ ზრდას უწინასწარმეტყველებს. გასულ წლებში ანუკა ეთიოპიაში პოლიტიკურმა არასტაბილურობამ რაღაც გავლენები მაინც იქონია დარწმუნებული ვარ. რა იყო ეს გავლენები და ეკონომიკაზე როგორ აისახა და რიცხვებში რა შეგვიძლია რომ ავსახოთ? 2017-18 წლებში პოლიტიკურ არასტაბილურობასთან ერთად ეთიოპიაში ბიუჯეტის დეფიციტი შეინიშნებოდა, ამ ფაქტორებმა კი უცხოური ინვესტიციების შემცირება გამოიწვია. ეთიოპიის ზრდის ტემპი კი 7.7%-მდე შემცირდა. მსოფლიოს მესამე ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკა კი რუანდას აქვს. ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 10 მილიარდი ამერიკული დოლარია, რითაც მსოფლიოში 153 ადგილზეა. ექსპერტები რუანდას 2018-21 წლებში სავარაუდოდ 8%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებენ. რუანდას უახლოს ეკონომიკურ ისტორიას რომ გადავხედოთ, 1994 წლის გენოციდმა ქვეყანას სერიოზული დაღი დაასვა. მოსახლეობა მნიშვნელოვნად გაღარიბდა, ამ პროცესებმა კი ეკონომიკის ზრდის ტემპი საგრძნობლად შემცირდა, რა თქმა უნდა, უცხოური ინვესტიციების. თუმცა 1994 წლის შემდეგ სახელმწიფომ დიდი პროგრესი აჩვენა. პოლიტიკურმა სტაბილურობამ ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას ხელი შეუწყო. 1994 წლიდან გაიზარდა სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობაც 59 წლიდან 66 წლამდე. შემცირდა სიღარიბის დონე, მსოფლიო ბანკის მონაცემებით კი 2017 წელს სიღარიბის დონე ქვეყანაში 38.2%-ს უტოლდებოდა. მეოთხე ადგილზეა ბანგლადეში, სადაც სახელმწიფო აქტიურად ებრძვის სიღარიბეს. 2018 წელს მთლიანი შიდა პროდუქტი 287 მილიარდი ამერიკული დოლარის ტოლი იყო, რითაც მსოფლიოში 70 ადგილზეა. ექსპერტების გათვლებით 2024 წელს ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტი 500 მილიარდს მიაღწევს. ბოლო 10 წლის განმავლობაში ბანგლადეშის საშუალო ეკონომიკურმა ზრდამ 6.5% შეადგინა, ხოლო მომდევნო 3 წლის პროგნოზებით თუ იმსჯელეთ, ის 7.5%-ს გაუტოლდება. აზიის განვითარების ბანკი იუწყება, რომ 2019-20 წლებში ბანგლადეშის ეკონომიკური ზრდა 8% იქნება. ანუკა, საინტერესო ექსპერტები რა ძირითად ფაქტორებზე დაყრდნობით აკეთებენ ყველა ამ პროგნოზს, რომელიც ახლა შენ გაგვცანი? სტაბილური მაკროეკონომიკური მდგომარეობა, ბიუჯეტის დეფიციტის 5%-იანი მაჩვენებელი და ექსპორტზე ორიენტირება. ეს ის ფაქტორებია, რომელზე დაყრდნობითაც ბანგლადეშს ეკონომიკურ განვითარებას უწინასწარმეტყველებენ. და ბოლოს, ინდოეთი, რომელიც ყიდულთუნარიანობის გათვალისწინებით მსოფლიოში მესამე ყველაზე მსხვილი ეკონომიკის მქონე ქვეყანაა. ინდოეთი იმ 5 ქვეყანას შორის ერთადერთია, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი 2.71 ტრილიონ დოლარს უტოლდება. ინდოეთის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი კი 2018-21 წლებში 7.4%-ია. ინდოეთის ეკონომიკა პროგრესს 1990-იანი წლებიდან განიცდის, როცა ქვეყანაში ლიბერალური პოლიტიკის განხორციელება დაიწყეს. ქვეყანა ამ დროის განმავლობაში ისეთი პრობლემების წინაშე იყო, როგორებიცაა უმუშევრობის მაღალი დონე და შემოსავლების სიმცირე.
მადლობა ანუკამ, ყველაზე სწრაფად მზარდი ეკონომიკების სიაში ჯერ მაინც არ ვართ, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიო ბანკის ახალმა რეგიონულმა დირექტორმა სამხრეთ კავკასიაში სებასტიან მოლინესმა ფინანსთა მინისტრ ივანე მაჭაორიანთან შეხვედრაზე საქართველოს ბოლო რამდენიმე წლის რეფორმის პროგრამა შთამბეჭდავად შეაფასა. ახლა დანიშნულ მოლინეს ფინანსთა სამინისტროში გუშინ უმასპინძლეს, რა დროსაც მთავარი განსახილველი საკითხები ინფრასტრუქტურული მიმართულებით, მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მიმდინარე პროექტები ადამიანური კაპიტალის განვითარების და განათლების კუთხით მთავრობის დაგეგმილი რეფორმები იყო. ბევრი საერთაშორისო რეიტინგი, მათ შორის ერთ-ერთი არის ბიზნესის კეთების სიმარტივის რეიტინგი, რომელმაც კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი თუ რამდენად წინ წავიდა საქართველო და რამდენად მიზანდასახულად ახორციელებს რიგ რეფორმებს, არის მნიშვნელოვანი, აღნიშნავს ბანკის ახალი რეგიონული დირექტორი სამხრეთ კავკასიაში ფინანსთა მინისტრთან გამართული შეხვედრის შემდეგ. მან პოზიტიურად შეაფასა სხვათა შორის საქართველოსა და მსოფლიო ბანკს შორის არსებული თანამშრომლობა და ხაზი გაუსვა რეფორმების პროცესში მსოფლიო ბანკის მხარდაჭერის მნიშვნელობასაც. ფინანსთა მინისტრთან შეხვედრისას ჩვენ განვიხილეთ ნაყოფიერი თანამშრომლობა, რომელიც გვაქვს სატრანსპორტო სექტორში. ასევე ეკონომიკური მიმართულებით ვისაუბრეთ კონკურენტუნარიანობისა და ინკლუზიურ ზრდაზე კერძო სექტორში. განვიხილეთ ისეთი მნიშვნელოვანი რეფორმები, როგორიცაა ადამიანური კაპიტალი, განათლება და კაპიტალის ბაზრის განვითარება. ძალიან შთამბეჭდავია იმ რეფორმების პროგრამა, რომელსაც საქართველო ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ახორციელებს. აღსანიშნავია, რომ ამ კუთხით უნდა გაგრძელდეს მუშაობა და თანამშრომლობა. კვლავ ბევრია გასაკეთებელი ეკონომიკური განვითარების, ადამიანური კაპიტალის, განათლებისა და ჯანდაცვის სექტორის განვითარების, ასევე გარემოს დაცვის საკითხებთან მიმართებაში. ეს არის საერთო სტრატეგიული ხედვა, რომელიც ხელისუფლებასთან ერთად პარტნიორობის პარკლებში შევიმუშავეთ. ჩვენ ასევე დიდი ინტერესით ვთვლით ქვეყანასთან თანამშრომლობის ჩარჩო დოკუმენტის, პარკლებში საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობის გაძლიერებას დამატებითი რეფორმების განხორციელებისთვის. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით ამ შეხვედრაზე აღინიშნა რამდენიმე დღის წინ 90 მილიონი euros ხელმოწერილი ხელშეკრულება ინოვაციების, ინკლუზიური განათლებისა და ხარისხის პროექტის განსახორციელებად, რამდენად მნიშვნელოვანი იქნება და რომ ის ხელშეუწყობს რეფორმის წარმატებით განხორციელებას. პროექტის შესაბამისობაში მსოფლიო ბანკის საქართველოსთან თანამშრომლობის 2019-22 წლების სტრატეგიასთან მოდის და ასევე დაეხმარება ქვეყანას 2018-23 წლების განმავლობაში განათლების რეფორმის განხორციელებაში. გამოითქვა რა თქმა უნდა იმედი, რომ თანამშრომლობა მსოფლიო ბანკსა და საქართველოს მთავრობას შორის საომავლოდ კიდევ უფრო განღრმავდება. ჯამში 25 წლიანი თანამშრომლობის განმავლობაში მსოფლიო ბანკის ჯგუფმა ქვეყანაში დაახლოებით 4 მილიარდ 300 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია განახორციელა. კარგი ამბებიც გვაქვს დილიდან, შედარებით მსუბუქი. ქართველი ოპერატორი გიორგი შველიძე იმ 842 ადამიანს შორის არის მოხვედრილი მთელი მსოფლიოდან, რომელიც ამერიკის კინოაკადემიის ახალ წევრად აერჩიეს. შველიძესთან ერთად აკადემიის ახალი წევრები გახდნენ მაგალითად ლედი გაგა, კლერ ფოი და ძალიან ბევრი ცნობილი სხვა ადამიანი. შველიძე ერთადერთი ქართველი არის, ვინც კინოაკადემიაში იქნება. 2017 წელს ამერიკის კინოაკადემიამ რეჟისორი ნანა ჯორჯაძე აერჩია წევრად, მანამდე კი მას შემდეგ რაც მანდარინები ოსკარის ნომინაციაზე წარადგინეს, აკადემიამ რეჟისორი ზაზა ურუშაძეც საკუთარ შემადგენლობაში მიიღო. რაც შეეხება გიორგი შველიძეს, ნამეს ოპერატორმა რამდენიმე თვის წინ ამერიკის კინოოპერატორთა საზოგადოების მთავარი პრიზით დაიმსახურა. კინოაკადემიის წევრობას მომავალში შესთავაზებენ თუ არა იმ ახალგაზრდებს, რომლებმაც არსებულ პოლიტიკურ თუ სოციალურ რეალობასთან საპასუხოდ კიდევ ერთი კლიპი დაამზადეს, არ ვიცი, მაგრამ საინტერესო პასუხია თაობის, რომელიც ამბობს, რომ 9 აპრილის შულები არიან და 21 მაისის თაობა. სკოლა უნდა დალეწო, მე დირექტორი, მე ამ ბავშვების მშობლები და ბოლოს ეს ბავშვები უნდა წაიყვანოს სამკურნალოდ. დასაწვავია ეს სკოლა, ფუთქვენი. რაც მშობლები, შვილები. მეტი ვერაფერი ვერ მოიფიქრეთ? ამა თმა უნდა ჩაიბარონ ეს ქვეყანა. გაუნათლებელი და მეტი ჩარათაობა. ისინი ლანძღავენ ჩემ თაობას, ირგებენ თავის ზვაობას, ვერ ხედავენ სხვაობას, გვიწოდებენ არარაობას, მათ უყვართ სკანდალური სანახაობა, როცა თითისქვისკენ არის გაშვერილი ეს თქვენი საწოლი. ალბათ მათაც ბევრს გააკრიტიკებენ, მათ მუსიკალურ თუ კინემატოგრაფიულ ნიჩსაც შეაფასებენ, ისეთებიც არც ერთში და არც მეორეში ორ კაცზე მეტი რომ არ არიან, ტაშის დამკვროლებიც გამოჩნდებიან და გულშემატკივრების, მაგრამ ფაქტია, რომ დიახ, ეს ის თაობაა დამოუკიდებელ საქართველოში რომ დაიბადა და თავისუფლების გემოს პირველივე ამის უთქვიდა რომ გრძნობენ, მის დაკარგვას კი იმედია არასოდეს დათმობენ. ამ თაობას მათ მეგობრებს ეროვნული გამოცდების ციებ-ცხელების რეჟიმი აქვთ ახლა და კიდევ ერთხელ წარმატებები მინდა უსურვოთ BMG-ის სახელით. ჩვენ კი ბიზნესი ახლებების
გვაქვს და თან ძალიან საინტერესო ამბები. 2019 წლის 18 ივლისს სტრასბურგის სასამართლო სამ ქართულ საქმეზე გადაწყვეტილებას გამოაქვეყნებს, მათ შორის ვაზაგაშვილი და შანავა საქართველოს წინააღმდეგ ეგრეთ წოდებული კორტების სპეცოპერაციის საქმე იგულისხმება. ამაში ტელეკომპანია რუსთავი 2, ლევან და გიორგი ყარამანაშვილები და ტელევიზია საქართველოს წინააღმდეგ და გოგოლაძე საქართველოს წინააღმდეგ. 2008 წელს პოლიციის მხრიდან არაადამიანური მოპყრობის სავარაუდო ფაქტებია კიდევ ერთი საქმე. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე კი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სახელმწიფო საბჭოს პრემიერ ლი კეციანის მიწვევით დალიანში მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმში იღებს მონაწილეობას. თბილისური ჯგუფმა დასუფთავებისათვის ახალი ტექნიკის შესაძენად 8 მილიონი ლარი დახარჯა. კრიპტოვალუტების მოსაპოვებლად სიმძლავრის მიწოდება დამატებითი ღირებულების გადასახადით დაიბეგრა. მთავრობამ კრიპტოვალუტების ოპერაციების გადასახადებით დაბეგრვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება უკვე მიიღო. გამოთვლითი სიჩქარე ეს არის იმ სიმძლავრეების საზომი ერთეული, რომლის მეშვეობითაც კომპიუტერი ოპერაციას ასრულებს. დაბეგრვა იმ შემთხვევაში მოხდება, თუ კი ამ მომსახურების მიმღები წარმოადგენს საქართველოში რეგისტრირებულ პირს ან საქართველოში გააჩნია მართვის ადგილი ან მუდმივი დაწესებულება, რომელსაც უშუალოდ უკავშირდება მიღებული მომსახურება. ფინანსთა მინისტრის გადაწყვეტილებითვე კრიპტოაქტივის გაცვლა ეროვნულ ან უცხოურ ვალუტაზე გათავისუფლებული არის DGG-საგან, ასევე ფიზიკური პირის მიერ კრიპტოაქტივის მიწოდებით მიღებული შემოსავალი გათავისუფლებული არის საშემოსავლო გადასახადისაგან. ბიზნეს ასოციაციის ოქროსიუს გაუქმებული შეღავათებით სარგებლობის იმედი კიდევ აქვს. კერძოდ საქართველოს ბიზნეს ასოციაციას ოქროსიის უკვე გაუქმებული შეღავათების დროებით აღდგენის მიზნით ფინანსთა სამინისტროსთან კომუნიკაცია ჯერ ისევ აქვს. ამასთან დაკავშირებით BMG-ს ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა ლევან ვეფხვაძემ უთხრა. ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანის გადაწყვეტილებით შეგახსენებთ, რომ ოქროსიის 218 წევრ კომპანიას იმპორტის გადასახადის 30 დღიანი ვადა გაუქმდა და ის 5 დღემდე შეუმცირდა. ასევე ყველასათვის გაუქმდა წინასწარ დეკლარირების შემთხვევაში გადახდის 15 დღიანი პერიოდი. ჩვენ ვართ ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში ფინანსთა მინისტროსთან ყველა მიმართულებით. ერთი არის, რომ ჩვენ ვართ ისევ იმ პოზიციაზე, რომ იმის გამო, რომ მომზადებლად და დაჩქარებულად მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება, ეს გადაწყვეტილება უნდა დროებით მაინც სულ მცირე უნდა შეჩერდეს. ყველაზე იდეალურია, რომ ეს გადაწყვეტილება უკან გაიწვიოს საქართველოს მთავრობამ, მაგრამ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კომპრომისული ვარიანტი იქნება, რომ მისი მოქმედება გარკვეული პერიოდი შეჩერდეს, მანამ სანამ ჩვენ არ გადავხედავთ იმ საუკეთესო პრაქტიკას, თუნდაც ევროპულ პრაქტიკას. გიორგი პერტაია საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტობის კანდიდატად არის წარდგენილი. ის კანდიდატად პალატის საბჭომ ხმათა უმრავლესობით დაასახელა. პერტაია პრეზიდენტობის ერთადერთი კანდიდატი არის ამ დროისათვის. როგორც ცნობილია, ამავე თანამდებობაზე საკუთარი კანდიდატურის წარდგენის სურვილით ჩინეთში საქართველოს ყოფილ ელჩს დავით აფციაურსაც ჰქონდა, თუმცა პალატაში გუშინ განმარტეს, რომ მან პროცედურულად კანდიდატურის დარეგისტრირება ვერ მოასწრო. BMG-სთან კი გიორგი პერტაიამ გეგმებზე ისაუბრა. ამავე დროს ჩიქოვანმა განვლილი საქმიანობაში აფასა. თვითონ ჩვენ გავაგრძელებთ იმ ნაწილებზე მუშაობას, რომელიც აქამდე მუშაობდა პალატა, რომელზეც მუშაობდა პალატა, ეს არის DCFTA, მისი ცნობადობის ამაღლება და თქვათ რეგიონებში DCFTA-ის შესახებ ინფორმაციის მიწოდება, ასევე პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით დავამატებთ და გავააქტიურებთ ინვესტიციების, უცხოურ ინვესტიციების მოზმის კომპონენტს, ასევე გვინდა უფრო აგრესიულად ვიმუშაოთ ექსპორტთან დაკავშირებით, ვინაიდან ქვეყანა გარკვეული საშუალებების წინაშე დგას, რომ თქვათ ექსპორტი შეიძლება გარკვეულ ქვეყნებში შემცირდეს. ესეთი ცნობადი და ესეთი ძლიერი სავაჭრო სამრეწველო პალატა, როგორც დღეს არის, მართლაც სასიხარულოა. ჩემთვის ბევრი მიმართულებები იყო, რომელზეც ჩვენ ვიმუშავეთ, როგორც საერთაშორისო მიმართულება, მოიძიე პარტნიორი ბიზნეს ფორუმები, ორმხრივი შეხვედრები, იყო პროფესიული განათლების მიმართულება, იყო რეგიონული მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა. იპოთეკური სესხების აღება ლარში გამარტივდება. საბანკო ასოციაციის ინფორმაციით, ლარში იპოთეკური სესხების გაცემის შემთხვევაში მინიმუმ 20%-იანი თანამონაწილეობის პირობებში კომერციული ბანკები სესხების გადახდის უნარიანობას შიდა მოდულებით შეაფასებენ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებით კი ეს ფიზიკური პირების დაკრედიტების წესში ცვლილებას არ საჭიროებს. კობა გონეტაძე ამბობს, რომ მათ საბანკო სექტორისაგან დაინახეს არგუმენტები, რომლის შესაბამისად ცენტრალური ბანკი ფიქრობს, რომ მათ შეუძლიათ ააგონ ისეთი მოდელი, რომლითაც
კარგად შეაფასებენ მცესხებელი მცესხების გადახდის უნარიანობას, გადახდის უნარის მქონე მცესხებელს კი თავის მხრივ არ შეესხუდება წვემა ფინანსებზე. მათ გვაჩვენეს არგუმენტები, რომელთა საშუალებითაც შესაძლებელია, რომელზეც დახნობისას ვფიქრობ, რომ შესაძლებელია მათ ააგონ ისეთი მოდელი, რომელიც მათ საშუალებას მისცემს, რომ კარგად შეაფასონ გადახდის უნარიანობა მცესხებლის, რადგან ჩვენ რა თქმა უნდა არ გვინდა, რომ არც ერთ ადამიანს, რომელსაც გადახდის უნარი აქვს, არ ქონდეს შეზღუდული სესხის აღება. მოგეხსენებათ, რომ აი ამ მოდელზე უკვე მუშაობენ ბანკები, მათ უკვე კარგი წარმოდგენა აქვთ ამაზე, ჩვენც გვაჩვენებენ ამ მოდელს და ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთი საშუალება იქნება იმის, რომ პასუხისმგებლიანი მცესხებლებმა მოხდეს ახალი პროდუქტების შემოღება, რომელიც აბსოლუტურად შესაბამისობაში იქნება იმ დებულებასთან, რომელიც ეხება ფიზიკური პირობების დაფინანსებას. დეველოპერებისათვის ქუთაისის განვითარება პარლამენტის ყოფილი შენობის მიმდებარედ ნიკიას და ავანგარდის მიმართულებით შესაძლებელი იქნება. ამასთან დაკავშირებით ქუთაისის მერიის არქიტექტურის, ურბანული დაგეგმარებისა და ძეგლთა დაცვის სააგენტოს უფროსმა ისაუბრა. რუსუდან ჩინჩალაძის თქმით, ქუთაისში აბსოლუტურად ყველა ნაკვეთი არის მოთხოვნადი, თუმცა მათი მიზანი არის, რომ მოხდეს სწორად დაგეგმარება. განმარტავს, რომ შეცვლილი კანონმდებლობის პირობებში უფრო ხელსაყრელი პირობების შეთავაზება შეუძლიათ კომპანიებისათვის და ჩინჩალაძე ამბობს, რომ იუსტიციის სახლის უკან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტები იგეგმება, იქ ზონაც ისეთია გაკეთებული და კონცეფციას ისეთია მინიჭებული, რომ ძალიან ხელსაყრელი იქნება მშენებლობის წარმოება. შესაძლებელია იქ კიდევ ერთი ქალაქი აღმოცენდეს და ჩვენი მიზანია ყველა გაუშენებელი უბანი ქალაქში დაავაგეგმაროთ სწორად, ეს ეხება პარლამენტის უკან მიმდებარე ტერიტორიას, ნიკიაზე, რიონისპირა ტერიტორიებს და ასე შემდეგ. აქტიური მუშაობაა დაწყებული, რომ იმ სანაპირო ზოლი გაგრძელდეს. ნიკიაზე ასევე ავანგარდში გვაქვს კიდევ ერთი ადგილები, რომელიც უნდა ავითვისოთ და მაქსიმალურად მნიშვნელოვანია, რომ გზა მივიყვანოთ ყველგან, ყველა კომპანია დაინტერესებულია და გვაქვს მგზავრობა საიმისოდ, რომ ამ ნაწილში ითანამშრომლონ. ვფიქრობ, რომ ეს ახალ სიცოცხლეს მოუტანს ქუთაისს და მიმზიდველს გახდის მას, ამბობს ჩინჩალაძე. ნესკრა ჰიდრომესტიის მუნიციპალიტეტის ნესკრას ხეობაში მცხოვრებ 46 ოჯახს გამოსყიდული მიწის კომპენსაციის სახით 3,5 მილიონი ლარი გადაუხადა. ნესკრა ჰესის საპროექტო კომპანია ნესკრა ჰიდროს მიწაზე უფლების მოპოვებისა და კომპენსაციის ოფიცერი კოპა გაგნიძე ამბობს ამას მედიასთან და მისი თქმით, კომპანია მიწის სანაცვლოდ კომპენსაცია ნესკრას ხეობაში მცხოვრებ იმ ოჯახებთანაც გადაიხადა, რომელთაც მიწის საკუთრების დამადასტურებელი დოკუმენტაცია არ გააჩნდათ. ამასთან მიწების გამოსყიდვა ნესკრას ხეობაში უახლოეს პერიოდში დაიწყება. ადგილობრივი მოსახლეობისაგან 47 ერთეული ჯამში 38,5 ჰექტარი მიწის ნაკვეთია გამოსყიდული, რომლის ნაცვლადაც 46 ოჯახმა ნესკრა ჰიდროსაგან 3,5 მილიონი ლარის კომპენსაცია მიიღო. თამტირალასა და სოფელ ყოროლისთავში ახალი ტურისტული მიმართულების შექმნა დაანონსებული, რომლის მიხედვითაც შესაძლოა ბათუმთან ახლოს ტურისტული თავშესაფრები, პანორამული პლატფორმები და 11 კილომეტრიანი ეკო-სათავგადასავლო ველობილიკი მოეწყოს. ბუნებაში მოგზაურობის მოყვარულთათვის პროექტი, რომელზეც ტენდერი უკვე გამოცხადდა, რამდენიმე მიმართულებას ითვალისწინებს, მათ შორის თამტირალასა და სოფელი ყოროლისთავის კვლევებზე დაფუძნებული ტურისტული განვითარების გეგმის მომზადებას. რუსეთმა საქართველოსათვის სავიზო რეჟიმის გაუქმების საკითხი გადადო. რუსული მედია წერს, რომ განცხადება ამასთან დაკავშირებით რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ გააკეთა. გრიგორი კარასინის განმარტებით რუსეთი მზად იყო, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ვიზები გაეუქმებინა, მაგრამ თბილისში რუსოფობიური გამოსვლების გამო ეს საკითხი დღის წესრიგიდან ჯერჯერობით მოიხსნა. ვიზების გაუქმება განეხილებოდა, ამისთვის პრინციპულად მზად ვიყავით, მაგრამ არ გამოვიდა. მოგვიწევს უკეთეს დროს დაველოდოთ, ამბობს კარასინი. ამასობაში ჩეხეთის ავიაციის სააგენტომ 3 რუსულ ავიაკომპანიას ფრენები შეუჩერა. Deutsche Welle-ის ინფორმაციით გადაწყვეტილება ჩეხეთის მთავრობამ მიიღო, განკარგულების თანახმად კი რუსულ ავიაკომპანიებს Aeroflot's, ურალის ავიახაზებს ფრენები პრაღის მიმართულებით უკვე აკრძალული აქვთ. დღეიდან კი ფრენის უფლება კარლოვი ვარის მიმართულებით Aeroflot-ის შვილობილ კომპანია Pobeda-საც შეუჩერდება. რუსულ ავიაკომპანიებში აღნიშნავენ, რომ ამ მიმართულებებზე ფრენებს სხვა კომპანიები შეასრულებენ და მგზავრებს ბილეთებს გადაუცვლიან. ჩეხეთის ხელისუფლების გადაწყვეტილებით ზუსტი მიზეზის ახსნა რუსულ მხარეს ამ დროისათვის უჭირს.
ფოტოშორის რუსეთში თბილისი და პრაღა 2019 წლის ყველაზე პოპულარული ავიამიმართულებების ხუთეულში იყო. ამასთან დაკავშირებით ბილეტიქსზე დაჯავშნილი ბილეთების რაოდენობის მიხედვით ინტერფაქსმა გამოაქვეყნა სტატისტიკა. ეს ყველაფერი კი იმის ფონზე, როდესაც რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით ფრენები 8 ივლისიდან, ხოლო ჩეხეთის მიმართულებით უკვე 7 ივლისიდან შეწყდება. ინტერფაქსის მონაცემებით რუსეთში ყველაზე პოპულარული ავიამიმართულებების ხუთეულია თბილისი, ერევანი, პრაღა, მინსკი და ბურგასი. აღსანიშნავია, რომ 2019 წლის იანვარ-ივნისში 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რუსეთიდან საზღვარგარეთზე ავიამიმოსვლებზე მოთხოვნა 29%-დან 35%-მდე გაიზარდა, ხოლო შიდა ფრენებზე 71%-დან 65%-მდე შემცირდა. 3D ტექნოლოგიების შესაძლებლობის შესახებ უკვე დიდი ხანია ვსაუბრობ, თუმცა ბევრმა არ იცის ალბათ, რომ ის სხვადასხვა დარგში წლები აქტიურად გამოიყენება. 3D ტექნოლოგია წლიდან წლამდე ვითარდება და შესაბამისად იზრდება ის დარგებით, სადაც ის განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს. პროცესების გამარტივებასთან ერთად ამა თუ იმ სფეროს წარმომადგენლები ახერხებენ ხარჯების შემცირებასაც. უფრო კონკრეტულად თუ რომელი დარგები ახერხებენ საუკეთესოდ ამ ტექნოლოგიის გამოყენებას, ანუკა ჯოხაძის სიუჟეტში ვნახავთ. კოსმოსურ სფეროში ყველაფერი მაღალი სიზუსტით უნდა გაკეთდეს. აქ სიზუსტე ყველა მისიის შესრულებაში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ხოლო მგონი იმაზეც ვთანხმდებით, რომ კოსმოსური სფეროს განვითარება კაცობრიობისთვის აუცილებელია. 3D ტექნოლოგიამ კი ამ სფეროს შეცვლა უკვე დაიწყო. ეს ტექნოლოგია სხვადასხვა ახალი დეტალის სატესტო ვარიანტების შესაქმნელად გამოიყენება, რომლის შექმნაც მანამდე ძალიან ძვირი ჩდებოდა. 3D ტექნოლოგიას არქიტექტორებიც იყენებენ. სამგანზომილებიანი გრაფიკა მათ საშუალებას აძლევს მცირე დროში სხვადასხვა შენობების მაკეტების დიზაინის შექმნან და ის თავიანთ დამკვეთებს გაუზიარონ. 3D ტექნოლოგია ჯერჯერობით ადამიანების სიცოცხლის გადარჩენას ვერ ახერხებს, მაგრამ ნამდვილად შეუძლია თქვენი შეხედულებები საკვებთან დაკავშირებით შეცვალოს. იმის გათვალისწინებით, რომ სამყაროს მოსახლეობა ყოველწლიურად იზრდება, ექსპერტები უკვე ვარაუდობენ, რომ მომავალში კაცობრიობას საკვების დეფიციტი შეაწუხებს. მეცნიერები არ გამორიცხავენ, რომ ალტერნატიული საკვების შექმნის პროცესებში 3D ტექნოლოგია აქტიურად იქნება გამოყენებული. სამგანზომილებიანი გრაფიკა გამოიყენება მედიცინაშიც. როცა საუბარი სხვადასხვა სამკურნალო პროტოტიპების შექმნაზე იწყება, ექიმები ხარჯებისა და დროის დაზოგვის მიზნით ამ მოდელებს სწორედ ამ ტექნოლოგიით ამზადებენ. კოსმოსური სფეროს მსგავსად მედიცინაშიც უმნიშვნელოვანეს როლს სიზუსტე ასრულებს, რასაც 3D ტექნოლოგია საუკეთესოდ უზრუნველყოფს. სტომატოლოგები კი ამ ინოვაციური ტექნოლოგიის საშუალებით პაციენტის კბილების ზუსტი ანალოგის შექმნასაც ახერხებენ. ექსპერტები იმასაც ირწმუნებიან, რომ ერთ დღესაც მომხმარებლები თავიანთ გემოვნებაზე მორგებული ტანისამოსის დაბეჭდას შეძლებენ. ამაში კი მათ, რა თქმა უნდა, 3D ტექნოლოგია დაეხმარება. მშენებლობა კიდევ ერთი ინდუსტრიაა, რომლის მომავალზეც დიდ გავლენას სწორედ 3D ტექნოლოგიები მოახდენს. დუბაიში უკვე ფუნქციონირებს სამშენებლო კომპანია კაზა, რომელიც 3D ტექნოლოგიის დახმარებით პირველი ცათამრჯენის მშენებლობას გეგმავს. როგორც კომპანიაში ირწმუნებიან, მსგავსი მეთოდით შენობის მშენებლობა გარემოზე ნაკლებ ნეგატიურ ზეგავლენას მოახდენს. შედეგად შემცირდება სამშენებლო ნარჩენები, მოხდება ხარჯების ოპტიმიზაცია და პროცესების მართვა ბევრად უფრო გამარტივდება. საკითხი არის, რომ ამინდის პროგნოზს გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელად დრო გამოშვებით უხვებლიანობის მომატებაც დღის მეორე ნახევრიდან ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში უნალექოთ ჩაივლის დღე და 20 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი და მაქსიმუმ 28 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა. 28 გრადუსი იქნება ქობულეთშიც და ასევე დღის მეორე ნახევარში ნალექს ელოდებიან. ქუთაისში 33 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ისევ როგორც ზუგდიდში, ანაკლიაში კი 29 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 32 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 30, გორში 34, ცხინვალში 33 და მარნეულში 35 გრადუსი. რუსთავში 34 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალციხესა და ბორჯომში 30 გრადუსი იქნება,
მაკურიანში 25 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ახალ ქალაქში სტეფანწმინდაში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭიქი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში 18 გრადუსია ნავარაუდები. 33 გრადუსი იქნება და უნალექო დღე თელავში, ისევე როგორც თბილისში, აქაც 33 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან კი შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭიქი და იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. აი ასეთი ამინდი გველდება 3 ივლისს მთელ საქართველოში. შედარებით წინა დღეებთან მე მგონი უფრო დათბა, მაგრამ ზოგიერთ ქალაქში მაინც ნალექიანი და საკმაოდ გრილი დღე არის ნავარაუდები. ყველა ნებისმიერ შემთხვევაში ეს დღე საქმიანი უნდა იყოს, აუცილებლად წარმატებული და ბედნიერი. ამისათვის კი მომდევნო 2 საათნახევრის განმავლობაში თქვენზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად ვიზრუნებთ და პირველ სტუმარს რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ. ანაკლიაში 22-დან 25 აგვისტოს ჩათვლით ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ფესტივალი ეხოვეებსი წელსაც გაიმართება. ორგანიზატორებმა ფესტივალში მონაწილე არტისტების ვინაობა და გეგმური სიახლეების საზოგადოებას რამდენიმე დღის წინ წარუდგინეს. საქმიან ეთერში კი დღეს ფესტივალის წლევანდელ გეგმებს და გამოწვევებს გასული წლის მონაგართან ერთად შევაჯამებთ. მასპინძლობთ ნინი რეხვიაშვილს, ფესტივალ ეხოვეებს მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელს. ნინი, მოგესალმებით, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. წელს განსაკუთრებული წელი იქნება თქვენთვისაც. Spent summer in ჯორჯიას ფარგლებში, ვიცი რომ შეთავაზებები გრძელდება და სიახლეები იქნება ამ ნაწილში. მოდი ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ეს ერთგვარი სიახლე არის, რომელიც იმ კამპანიის ფარგლებში ეხოვეებსმა გადაწყვიტა, რომ საზოგადოებაში შესთავაზოს. რა ჩაიფიქრეთ ამ შემთხვევაში? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, Spend your summer in Georgia's კამპანიას, რომელიც ძალიან სწრაფად, ძალიან ორგანიზებულად განხორციელდა და ძალიან კარგად მიმდინარეობს და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა ჩემი პირადად ორგანიზატორებს, რომელმაც მოიფიქრეს ეს. მოხდეს რომ რამდენიმე დღეში რამდენიმე 100,000 ადამიანი შეეკრიბა. მართლაც დაუჯერებელია ის, რაც გააკეთეს ამ ადამიანებმა და ძალიან დასაფასებელი. ჩვენ რა თქმა უნდა თავიდანვე ჩავერთეთ კამპანიაში. პირველი ნაბიჯი იყო ის, რომ ზუსტად აი კამპანიის დასაწყისის დროს ჩვენი ბილეთები მეგაძურებული იყო მულტიპასებით, თუმცა გავაწყვეტეთ, რომ 2 კვირის განმავლობაში შეგვინარჩუნებინა ფასი, რაც რა თქმა უნდა მოტივირებელი იქნებოდა როგორც შიდა ტურიზმის, ანაკლიაში შიდა ტურიზმის, ასევე უცხოელებისთვის ბილეთების შეძენის, ჯერჯერობით ისევ 100 ლარი ღირს. მულტიპასი, რაც ითვალისწინებს 4 დღიან აბონემენტს და პლუს ამას გვაქვს შეთავაზება, თუ შეიძლება 5 ბილეთს, ან მეგობრული შეთავაზება, თუ შეიძლება 5 ბილეთს, ერთი ბილეთი გადაეცემათ საჩუქრად. გარდა ამისა, გამნერე კიდე რომ ექოვეის აქვს ძალიან ძლიერი საერთაშორისო მედია მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, ჩვენ იქაც გავაჟღერებთ ინფორმაციას კამპანიის შესახებ და ამაზე შემიძლია სხვადასხვა გესაუბროთ. დიდი სიამოვნებით მოვისმენთ, რა ხდება, რა მიმართულებით არის დაგეგმილი წელს, რომელი ქვეყნები იყო თქვენთვის სამიზნე, რომელი ქვეყნებიდან ელოდებით სტუმრებს და ბილეთების გაყიდვა რადგან ახსენეთ, თუ გაქვთ პირველადი მონაცემები, რომელი ქვეყნებიდან გეყოლებიან სტუმრები, გარდა ქართული სტუმრებისა, რომლებიც ამ მუსიკალურ ფესტივალს გასულ წელსაც სტუმრობენ ალბათ და რომ სმენელი მუდმივი არის და ისინი დიდი სიამოვნებით სტუმრობენ ხოლმე. რა მონაცემები გვაქვს დღეისათვის და რას ველოდებით კიდევ? დიახ, მოდი ორი სიტყვით მიმოვიხილავ შარშანდელ წელიწადს. შარშანი იყო ექოვეუსი პირველად ჩატარდა ანაკლიაში. დაახლოებით 27 მილიონამდე ადამიანმა ნახა ინფორმაცია ფესტივალის შესახებ საზღვარგარეთ. საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრია. ფესტივალს ესწრებოდნენ 70 ქვეყნიდან სტუმრები, სხვადასხვა ქვეყნიდან. რა თქმა უნდა, რეგიონის მასშტაბით ფესტივალმა მოიპოვა პოპულარობა და ძირითადად ჩვენ რეგიონის ტერიტორიიდან ყავდნენ ტურისტები. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ შეფასებები როგორც საერთაშორისო მედიაში, ასევე ჩამოსული სტუმრების და დამსვენებლების არის ძალიან დადებითი, შარშანდელი და არა მხოლოდ რეგიონის, არამედ ევროპის მასშტაბით ფესტივალის შესახებ ბევრმა გაიგო ინფორმაცია, არა მხოლოდ ფესტივალის, არამედ ანაკლიის და საქართველოს შესახებ. დარწმუნებულები ვართ, რომ ეს განაპირობებს იმას, რომ წელს კიდევ უფრო მეტი ტურისტი მივიღოთ, არა მხოლოდ რეგიონის, არამედ ევროპის ქვეყნებიდანაც. რა ტიპის კამპანიას აწარმოებთ ხოლმე, როდესაც გეგმავთ ფესტივალს? აი შარშანდელის შემდეგ შარშანდელი გამოცდილებით წელს რომელი, თქვა, სამიზნე აუდიტორია აიღეთ და რომელი ქვეყნები არის თქვენთვის უფრო მეტად საინტერესო? პირველ რიგში ჩვენ საერთაშორისო კომუნიკაციასთან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კავშირში არის ფესტივალი Exit-ი. სწორედ ფესტივალი Exit-ის ქოლგის ქვეშ ხორციელდება ექოვეუსი, რაც ერთის მხრივ არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ასეთი ბრენდი მნიშვნელოვანია, რომ
ჩვენი საერთაშორისო პარტნიორია და მეორეს მხრივ არის ძალიან დიდი მხარდაჭერა, რადგან Exit-ი ეკოვევსის გარდა კიდევ არაერთ ფესტივალთან თანამშრომლობს ამ კუთხით და მათ კომუნიკაციებში ყოველთვის ჟღერს ეკოვევსის და საქართველოს და ანაკლიის სახელი. გამომდინარე იქიდან, რომ მათი საზოგადოება, რომელიც Exit-ის კომუნიკაციებს ხედავს, არის საკმაოდ დიდი, წდომა, ანუ ჩვენ შესახებ ინფორმაციაც საკმაოდ ბევრ ადამიანთან მიდის, ძირითადად ევროპის მასშტაბით. თუმცა გარდა ამისა, ყავს ასევე საერთაშორისო პარტნიორი ჯუკბოქსი, რომელიც აქტიურად ახორციელებს ჩვენს შესახებ ინფორმაციის გავრცელებას საერთაშორისო მედიაში და წერენ ძალიან ცნობილი გამოცემები ჩვენ შესახებ. ჩვენ საერთაშორისო პარტნიორთან გავაკეთეთ კომუნიკაცია, რომ საქართველოში არის ასეთი კამპანია Spend Your Summer Georgia და წელს ქვეყანას განსაკუთრებით ჭირდება ის, რომ მოხდეს ტურისტების დიდი ნაკადის შემოსვლა საქართველოში. ჩვენო პარტნიორებმა ეს ძალიან გაიგეს და ჩვენი მხრიდან რა კომუნიკაციის გაკეთება ყველგან იქნება მითითებული Spend Your Summer in Georgia იმისათვის, რომ უფრო მეტად გაუჩნდეთ სურვილი ტურისტებს, რომ ეწვიათ საქართველოს. ამ სიახლეებს ჩვენ რა თქმა უნდა ეტაპობრივად ჩვენს საზოგადოებას გავაცნობთ, რაც მომოტივირებელი იქნება არა მხოლოდ საზოგადოების, არამედ სხვა კომპანიებისთვის, იმიტომ რომ ინფორმაცია ამ შესახებ მერწმუნეთ, რომ ჩვენი მხრიდან საკმაოდ მათ შორის ტურისტული კომპანიების მხრიდან. წლევანდელი ეკოვევსი რითი იქნება გამორჩეული და განსაკუთრებული, ვიცი რომ ლაინაპი დაინტერესებული ადამიანისთვის უკვე გამოქვეყნებული არის, წვდომა იმასთან დაკავშირებით თუ ვინ იქნებიან შემსრულებლები არსებობს, მაგრამ მოკლედ საქმიანი დილის მაყურებლებისთვისაც რომ იმოვიხილოთ, ვინ იქნებიან ის არტისტები, ვინც ეკოვევზე წელს გამოჩნდებიან. ჯერჯერობით ლაინაპის მხოლოდ მეორე ნაწილი არის დაანონსებული. სულ მალე დაანონსებთ მესამე ნაწილს და საბოლოოს ივლისის 10 რიცხვამდე, 15 რიცხვამდე უკვე საბოლოო ლაინაპი გამოქვეყნდება. ამ ეტაპზე ლაინაპში წარმოდგენილია ისეთი ცნობილი არტისტები მსოფლიოდან, როგორც არის ნინა კრავიცი, ბენკლოკი, როთედი, ადრიატიკი, დიჯეი ტენისი და კიდევ სხვა მრავალი. რამაც საზოგადოების ლაინაპებსაც გამოქვეყნდა, საზოგადოების ძალიან დადებითი ემოციები მივიღეთ, იმიტომ რომ ეს არტისტები არა მხოლოდ საქართველოში, არა მხოლოდ მსოფლიოში, არამედ საქართველოში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობენ. გარდა ამ მსოფლიოდან ეს არტისტებისა, მათ გვერდით ადგილს იკავებენ ქართველი არტისტები, რომლებიც ნამდვილად ძალიან ნიჭიერები არიან, ქმნიან ძალიან გეოვნებიან მუსიკას და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ის, რომ მათი მუსიკა გაიცნოს არა მხოლოდ ქართულმა, არამედ უცხოელმა საზოგადოებაც. ამიტომ სიამოვნებით უთმობთ მათ ეკოვევსის სცენას. გარდა ამისა, გვექნება სიახლეები, დამატებით გვექნება რამდენიმე სტეიჯი, დაემატება ასევე urban stage, რომელზეც hip-hop მუსიკა იქნება წარმოდგენილი და რაც მთავარია, გამოცდილება, რაც შარშანდელმა წელმა აჩვენა, წელს გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ უფრო მაღალი ხარისხის სერვისი, მაღალი ხარისხის პროდუქტი შევთავაზოთ მომხმარებლებს და დარწმუნებულებთ, რომ მას აუცილებლად გავაკეთებთ. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ ნაწილს, რამდენიმე დღის წინ სიახლეებს ვაცნობდით ჩვენს მაყურებელს იმასთან დაკავშირებით, რომ ანაკლიაში გრძელდება სარეაბილიტაციო სამუშაოები, ეს ეხება თვითონ იმ ტერიტორიას, სადაც არის საკურორტო ზონა და რომელიც მოწყობაც მიმდინარეობს, რამდენიმე მილიონის პროექტები არის აგეგმილი. თქვენი ინფრასტრუქტურული ნაწილი წელს როგორ იქნება მოწყობილი და ამ სამუშაოების პარალელურად რა ტერიტორიაზე იქნებით იცვლით თუ არა ადგილს ან რა ფართობს იკავებთ ჯამში და შარშანდელი გამოცდილებით იგივე როდესაც ადგილობრივების თქვათ ბინების გაქირავების თუ ასე შემდეგ საკითხები იდგა ხოლმე დღის წესრიგში რომ ზოგ შემთხვევაში არ იყო საკმარისი თქვათ მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ინფრასტრუქტურა რა რეალობა გაქვს წელს არის თუ არა რამე შეცვლილი და თქვენ რა გჭირდებათ ან თქვათ რა შეცვალეთ წელს იმისათვის რომ შარშანდელი პრობლემები რაც არსებობდა წელს ყოფილიყო გათვალისწინებული. დიახ, ინფრასტრუქტურულ ნაწილში ზოგადად რეგიონში ჩვენ ხშირად ჩავდივართ ანაკლიაში და ნამდვილად ბევრი ამკეთდება, ანუ შენდება სასტუმროები, გზა არის გაკეთებული და ამ კუთხით საკმაოდ კეთილმოწყობილი ტერიტორია დახვდება, ანუ რეგიონი დახვდება ჩამოსულ სტუმარს. რაც შეეხება განთავსებას, ჩვენ შარშანდელი გამოცდილებით გვაქვს შედეგი, რომ რეალურად ანაკლიაში არის საკმაოდ ბევრი ადგილი და ბევრი guest-house იმისთვის, რომ დარჩნენ ჩამოსული სტუმრები, თუმცა მოსახლეობას არ აქვს საკმარისი ინფორმაცია, როგორ უნდა მიაწოდონ ეს პროდუქტი სტუმრებს. არ აქვს ინფორმაცია, რომ დაატვირთოდეს ონლაინ და ასე შემდეგ. წელს გადავწყვიტეთ, რომ მათ დავეხმაროთ
ამ მიმართულებით და ყავს წარმომადგენელი ანაკლიაში, რომელიც კონსულტაციას უწევს ადგილობრივებს იმ შესახებ, როგორ შეუძლიათ რომ მათ გააქირავონ თავიანთი და ეს იქნება თქვენი სტაფის წევრები, რომლებიც დაეხმარებიან თუ დიახ, რომლებიც კონსულტაციას უწევენ ან ეს პროცესი მიმდინარეობს ანაკლიაში. გარდა ამისა, ჩვენს ვებგვერდზე განთავსდება ინფორმაცია, ლინკი, სადაც იქნება წარმოდგენილი სასტუმროები და საოჯახო სასტუმროები და მომხმარებლებს შეუძლიათ შექმნას. წელს თუ იქნება საფესტივალო სამაჯურები, რომელიც ეხოების ფარგლებში შარშან მოქმედებდა და რა თქვათ ბენეფიტებს მოიცავდა? დიახ, საფესტივალო სამაჯურებში ალბათ cashless სისტემას გულისხმობთ, რომელიც მაყურებელს რომ აუხსნათ, გულისხმობს სამაჯურს აქვს კოდი, რომლის მეშვეობითაც ფესტივალის ტერიტორიაზე ყველგან შეგიძლია რომ გადაიხადო ხელის დადებით. ანუ cashless ქვია ამას. წელსაც გვექნება ეს, იმიტომ რომ ძალიან მოსახერხებელია და ევროპაში და საზღვარგარეთ აპრობირებული მეთოდია. პირველად იყო თქვენს ფესტივალზე და ძალიან საინტერესო იყო გამოხმაურება, როგორი მიიღეთ ამაზე და რამდენად გამართული იყო მთლიანად. გამართული იყო თვითონ ეს სტრუქტურა, ჩვენურად იმუშავა ფესტივალზე, რაც შეეხება გამოხმაურებას, ამ დროულად ეს არის ძალიან კარგი პრაქტიკა, იმიტომ რომ შესაძლოა ხარ ფესტივალზე მithumetes ზღვისპირას თანხის ან ბარათის ტარებას, რა თქმა უნდა, გირჩევნია რომ გქონდეს აქვე სამაჯურზე თანხა და გადაიხადო სადაც გინდა. შეიძინა რაც გინდა ფესტივალის ტერიტორიაზე. და რაც თავარია ფესტივალის დასრულებიდან ერთი დღის განმავლობაში შეგიძლია რომ ეს თანხა უკან დაიბრუნო. ანუ აბსოლუტურად არაფერს არ კარგავ. ქართული საზოგადოებისთვის ცოტა უცხო აღმოჩნდა ეს, თუმცა საბოლოოდ დარწმუნებული ვარ რომ შარშანდელი გამოსილება წელს უფრო მეტად ნაცნობი იქნება. კი, რა თქმა უნდა, წელს უკვე ნაცნობი იქნება, გამოცდილებაც გვექნება და დარწმუნებული ვარ რომ ბევრად უფრო მარტივად ვისარგებებთ ამით. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან კომფორტულია ეს სისტემა. წარმატებებს გისურვებთ. საინტერესო ფესტივალი ელოდება ქართულ მსმენელს და არა მხოლოდ ქართულებს, ბევრ უცხოელ სტუმარს გისურვებთ, რა თქმა უნდა, კიდევ წლევანდელ ფესტივალზე. შეგახსენებთ, რომ ფესტივალი 22-დან 25 აგვისტოს ჩათვლით ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში გაიმართება. ნინი რეხვიაშვილს მასპინძლობდით ფესტივალი ეხოების მარკეტინგის და პიარის დეპარტამენტის ხელმძღვანელ საქმიანი დილის ეთერში და ივლისის მეორე ნახევარში უკვე გვეცოდინება ლაინაპის მესამე ნაწილი და საბოლოო ალბათ ფესტივალამდეც იქნება ერთიანად გამოქვეყნებული. ჩვენ ტურიზმზე უნდა გავაგრძელოთ ნაწილობრივ საუბარი. კერძო სექტორი სახელმწიფოს ჩინეთსა და ინდოეთისათვის ვიზების გამარტივებას თხოვს, რათა რუსული ტურისტული ემბარგოს ფონზე ბაზრების დივერსიფიკაცია მოახდინოს და საქართველოს ახალი ვიზიტორები მოიზიდოს. ტურისტული სექტორის წარმომადგენლები BMG ბიზნეს მედია ლანჩზე კიდევ ერთხელ შეკრიბა და სხვა საკითხებთან ერთად დაინტერესდა, რამდენად სწორად მიაჩნიათ ბიზნესის წარმომადგენლებს რუსეთში მარკეტინგულ კამპანიაში დახარჯული მილიონები. ბატონო, მე აუცილებლად მინდა გკითხოთ, რამდენად სწორია დღეს საქართველოს ტურიზმის სტრატეგია და რას გულისხმობ ამაში? წლების განმავლობაში ჩვენ ხედავდით, რომ იხარჯებოდა მილიონობით ლარი სწორედ რუსეთში საქართველოს მარკეტინგული კამპანიისთვის. მეორე მხრივ ვამბობთ, რომ რუსი ტურისტი არ არის ისეთი მსყიდველუნარიანი და მაღალმხარჯველი, როგორც ეს ითქვა არაერთხელ. აი ცოტა აცდენა ხომ არ გვაქვს, რაღაც წრეზე ხომ არ ტრიალებთ, იგივე დივერსიფიკაციის მიმართულებით, რომ უფრო მეტად გაგვეშვა ეს თანხები, სწორი ხო არ იქნება? გეტყვით, ის თანხა რაც რუსეთში ჩაიდო უკვე კარგად ბევრჯერ ამოღებულია და მან არასდროს ვერაფერს ვერ ხედავ. თუმცა ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ ეს არის რაღაც ერთჯერადი შემოსავლები, ეს არის როცა ძირითადი სამსახური გაქვს და კიდე გვერდზე რაღაც დამატებით შემოსავლებს შევავლობ, რუსულ ბაზარზე არ ვიქნებოდი დამოკიდებული, დღეს ხვალ ეს გაჩერდებოდა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ესეც რომ მიანგარიშო 1.4 ტურისტი 1300, ну კი ხედავთ 2 მილიარდ ლარამდეა და ამიტომ იმ თანხამ თავისთავად გაამართლა. ამას ასე ცალსახად ვერ ვიტყვით, რომ არ უნდა ჩადებულიყო. რა გამოსავალი ვეძებოთ დღეს? ეხლა დღეს ყველა ერთად კონსოლიდირებულია. ჩვენ ინგრუპს გვაქვს ეგეთი ინიციატივა. იმ ქვეყნებიდან, სადაც ვიზი არის დაფრინოს, ჩართოს ჩვენი დიპლომატიური კორპუსი, შეგვახვედრონ ჩვენი ტურისტულები და მათი იმ ქვეყნების ტურისტულები და მათ ვიზიარით გადმოფრენის შემთხვევაში თვლით მათ განთავსებას ჩვენ ვიღებთ, ჩვენ დავაფინანსებთ. თქვენს მინდა გკითხოთ ბატონო ანდრო, რამდენად სწორად მიგაჩნიათ აი რუსეთში წლების განმავლობაში სარეკლამო კამპანიაში დახარჯული მილიონები? ერთიად შემიძლია გითხრათ, რომ 2019 წელს არც ერთ თეთრი არ დახარჯულა ჩემი ინფორმაციით რუსეთის ბაზარზე.
ეს საკმაოდ კარგი არის. ჩვენ რო დივერსიფიკაციაზე ვსაუბრობთ, რუსეთი ისეთივე ერთ-ერთი ბაზარი არის, საკმაოდ დიდი და სამყაროს მსხვილი, როგორც თქვა ნებისმიერი სხვა ბაზარი. აქედან გამომდინარე, ამაში გეთანხმებით არასტაბილური, თუმცა ამან როგორც აგერ ბატონმა პაატამ თქვა, ამან თავისთავად უკვე ბევრჯერ ამოიღო და ესეც აბსოლუტურად საინტერესო თემაა, ანუ პიარი არსად არ შეგვიშლის. თუმცა გრძელვადიან პერსპექტივას რო უყუროთ, ევროპის ბაზარი არის ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ არის ისეთი ხელუხლებელი ბაზრები, როგორცაა იგივე სკანდინავია, იგივე ავსტრია, რა ვიცი, ძალიან ბევრი ქვეყანა არის, სადაც საქართველოს ცნობადობა საკმაოდ დაბალი არის. შესაბამისად, მაღალ ხარჯით უნარიანი ტურისტი არის ამ ქვეყნებში და საკმაოდ საინტერესოა ამ ბაზრებზე მარკეტინგული კამპანიების გააქტიურება. ბატონო ანდრო, ჩვენ ამ მაღალმხარჯველ უნარიან ტურისტებს რამდენად მზად ვართ ინფრასტრუქტურულად, სერვისების და მომსახურების მიწოდების მიმართულებით? ნახეთ, სეგმენტების მიხედვით რო დავყოთ, ხო, ზოგ მაღალმხარჯველ უნარიან ტურისტს უნდა მაგალითად კარგი შოპინგი. კარგი შოპინგი საქართველოში არ არსებობს. იგივე ჩინეთის ბაზარზე ვსაუბრობთ, ჩინეთის ბაზარიც კი ძალიან დიდი ბაზარია, თუმცა მათაც ერთ-ერთი პრიორიტეტად აქვს შოპინგი და შესაბამისად ამის კაზინო. ხო, შოპინგი, კაზინო, ანუ შოპინგის მხარით არა ვართ მზად. მე მინდა აუცილებლად შევეხო სამედიცინო ტურიზმს, ანუ healthcare ტურიზმს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ესეთ პირობებშიც მიმაჩნია, რომ აი საკმაოდ კარგი ალტერნატივა შეიძლება იყოს იმისა, რომ ადამიანები ჩამოვიყვანოთ საქართველოში, გვაქვს ძალიან ბევრი კარგი რესურსი, მათ შორის წყალტუბო, საირმე, ბორჯომი, ანუ ურეკი იგივე ხო, რომელიც ამ ევროპელი ტურისტებისთვის, ან არა მარტო ევროპელი ტურისტებისთვის საკმაოდ მიუწვდომელია. მიუწვდომელი რამდენიმე მიზეზის გამო, მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი ის არის, რომ არ არის დაბრენდილი ეს კარგად, არ ხდება ამისი პიარი კარგად და ასე შემდეგ. ეს ვისი საქმეა ბატონო, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ტურიზმის ადმინისტრაციის მარკეტინგულ ნაწილში, ჩემის აზრით, ამას უნდა ეკავოს გარკვეულად კარგი როლი. ბატონო, ცოტა შემდეგ კითხვა, თქვენ მინდა რომ დაგისვათ, რადგანაც აქცენტს ვაკეთებთ ახალ მიმართულებებზე, მათ შორის ევროპულ მიმართულებებზე და ისეთ ქვეყნებზე, როგორც უკვე ვახსენეთ, რომ არის შვედეთი. ეს არის საკმაოდ მომთხოვნი, მაღალმყიდველუნარიანი ტურისტი, რომელსაც სჭირდება მკვეთრად და ძალიან კარგად გაწერილი გეგმა მისი დასვენების შესახებ. როდის მიდის, რას აკეთებს იქ? ჩვენ ვიცით მაგალითად ბოლო პერიოდში ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში ჩატარებული კონცერტები, რომელიც 2 თვით ადრე ანონსდება. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რამდენად გამართულად შეგვიძლია დავხვდეთ მომთხოვნ და ბრწყალებში ხარისხიან ტურისტს? ტურისტი, რომელსაც აქვს მაღალი კულტურა მოგზაურობის და იცის როგორ უნდა მიაღწიოს სასურველ შედეგს, ჩვენ შემთხვევაშიც ჯავშნებს ვიღებთ საკმაოდ ადრე. ამიტომ აჯენდა, რომელიც ქვეყნდება გვიან, ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელია იმ ხრივ, რომ ვერ ვსვამთ უბრალოდ პროგრამაში, პროგრამა შედგენილია, ყოველ სასწაულები დაჯავშნილია, მარშრუტი გაწერილია და უბრალოდ თუ დაემთხვა მარტო იმ შემთხვევაში შეიძლება მოახერხონ დასწრება. მას შემდეგ, რაც აი ამ რუსული ტურისტული ემბარგოს შესახებ შევიტყვეთ, იყო საუბარი გაჟღერდა ჩარტერულ რეისებთან ერთად ვიზების გამარტივების, ანუ ვიზო რეჟიმის ამოქმედების საკითხებიც. სასამარტივებელი არის რაღაცა და აი რომელი ქვეყნები გესახება? მაგალითად ინდოეთზეა საუბარი, ჩინეთზე არის საუბარი, ანუ საკმაოდ გართულებული არის ადამიანების შემოშვება. ამ შემთხვევებში ამ ტურიზმის სფეროს მესვეურების შეხვედრებზე გაჟღერდა თემა და ანუ მთავრობამ აღვიქვა დახმარება ამ მიმართულებით. ანუ ინდოეთთან სავიზო რეჟიმის გამარტივებას თუ ვიზო მიმოსვლას. იცით რა, ვიზო შეიძლება არა, მაგრამ ანუ იგივე ის ელექტრონული ვიზის შემთხვევაში არის საუბარი რაღაც დამატებით ფილტრების დამატებაზე, რაც უფრო გაუადვილებს უკვე მესაზღვრეს გაცემულ ვიზაზე ტურისტის შემოშვებას. ადამიანი, რომელიც საზღვარზე 8 საათს გაატარებს, იმიტომ რომ თქვათ ვიზას კი არა და ქვეყანაში შემოშვებას ამდენი დრო ჭირდება მისთვის, ეს არასწორია. არ უნდა ვიჯდეთ იმ ტოტზე, რომელსაც ჭრით რა, რაღაცა ბიუროკრატიული ბერკეტების გამო არ უნდა ხდებოდეს იგივე რაღაცა დისკრიმინაციული გადაწყვეტილებების, თუ არაა შემოსაშვები მას წინასწარ ვიზა არ უნდა ჩაურთვათ, თუ იმ ადამიანს უკვე ვიზა აქვს, ის ადამიანი რო ჩამოდის, არ უნდა იყოს დაკავშირება ადამიანის. მსგავსი ტიპის მიდგომა შეიძლება უცებ აღარ შეგიშვან საზღვარზე. ევროპამდე ხო, მაგის თქმა მინდოდა. ევროპამდე რომ მივალთ, აუცილებლად ეგრე ვქნათ.
ფიჩის ანგარიშის მიხედვით FDI-ის შემცირება საქართველოს საგარეო ვალის საჭიროების წინაშე აყენებს. მსოფლიო ბანკის სამხრეთ კავკასიაში ახალი რეგიონული დირექტორის განცხადებით საქართველოში ეკონომიკური განვითარებისათვის კვლავ ბევრია გასაკეთებელი. ღვინის ექსპორტით საქართველო მსოფლიოში მე-19 ადგილზეა ქვეყნის მთლიან ექსპორტში ღვინის წილით კი 14 ქვეყანას შორის პირველ პოზიციას ვიკავებთ. უშინდელი ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი მცირედით გამყარდა და ლარმა ევროსთან გაიმყარა პოზიციები. დოლარის ფასი 2 ლარი და 82 თეთრია, ევრო შესაძენად კი 3 ლარი და 19 თეთრია საჭირო. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ეგრეთ წოდებული რუსული ტურისტული სანქციების მიუხედავად ეროვნულ ვალუტაზე დიდ წნეხს არ ელოდება. ლარის მკვეთრ გაუფასურებას არც პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე ვარაუდობს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ლარის კურსის ბოლოდროინდელი ნახტომისებრი გაუფასურება ახსნა მოლოდინებით, რომელიც ეგრეთ წოდებული რუსული ტურისტული სანქციების დაანონსებამ გამოიწვია. არც ერთი მაკროეკონომიკური პარამეტრი ჩვენი გაუარესებული არ გახლავთ და არც ეხლა, მაგრამ მოგეხსენებათ არსებობს გარკვეული მოლოდინები, გადმოცემის მექანიზმები და დღევანდელ დღეს მუშაობს ის ეფექტი, რაც გამოიწვია ტურისტული ნაკადის შემცირებამ და შეწყვეტამ. გამომდინარე აქედან ლარი ასახავს ამ მოვლენას და აღსახავდა ამ მოვლენას და გარკვეულწილად კურსის ლარის devalvatsiaც მოხდა. მე ვფიქრობ, რომ როგორც კი ეს აჟიოტაჟი შედარებით წყნარდება, ასევე ლარის კურსზე გავლენაც შესაბამისი მცირდება. დღესდღეობით რთულია იმის შეფასება, თუ რა რაოდენობის და რა გავლენა ექნება ამას, რადგანაც ჯერ კიდევ მიმდინარე პროცესია და აქედან გამომდინარე რთულია დასკვნების გაკეთება. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ იმ შედეგების მიხედვით, რომელიც ჩვენ უკვე გვქონდა პირველ კვარტალში, მეგულისხმობ მიმდინარე ანგარიშს, ვფიქრობ, რომ წნეხი დიდი არ უნდა იყოს. ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან კითხვა რეზერვების პოლიტიკაზეც დაისვა. თავისთავად კობა გვენეტაძემ კიდევ ერთხელ თქვა, რომ სავალუტო რეზერვები იყო არაადეკვატურ დონეზე და ამიტომ მიმართავდნენ ინტერვენციებს. მისივე განცხადებით, ამ სიტუაციაში ეროვნული ბანკი ძალიან დაფიქრებულად გააგრძელებს რეზერვების შესყიდვას. ეროვნული ბანკის პოლიტიკა შევაფასებინეთ სავაჭრო სამრეწველო პალატის სავარაუდოდ მომავალ ხელმძღვანელსაც გიორგი პერტაიასაც, რომელიც ამ თანამდებობაზე ერთადერთი კანდიდატურაა. ასე თუ ისე არის მოლოდინი გარკვეულ სექტორებში იმის რომ შემოსავლების შემცირდებათ, ეს მოლოდინები დაკორექტირდება უკვე ნელა-ნელა, მე ვფიქრობ, რაც შეეხება ეროვნული ბანკის რეზერვებს და რამდენად უნდა ჩაერიოს და ინტერვენციები უნდა შეასრულოს, ჩემთვის ძალიან რთული არის სათქმელი, მე უბრალოდ ვიცი რომ ბანკი უნდა ჩაერიოს მაშინ, როდესაც გარკვეულ პანიკურ ცვლილებებს აქვს, ჩვენ არ აქვს იმდენი რეზერვები რომ ეს უბრალოდ ჩაერიოს, მე ვფიქრობ, რომ პანიკური ცვლილებებია მაშინ ჩაერიოს და ამას აკეთებს კიდევაც ეროვნული ბანკი. მე ვფიქრობ, რომ ინტერვენციები, ხო, გაუფასურების პარალელურად ალბათ შეძენა არასწორი არის, მე არ ვიცი როდის შეეძინა გაუფასურების დროს, მაგრამ თუ ეს ხდება, ალბათ მე მგონია რომ არასწორია. ლარის კურსის ბოლოდროინდელ ნახტომისებრ გაუფასურებას მოლოდინების ფაქტორით ხსნის მცირე და საშუალო მეწარმეთა ასოციაციის ხელმძღვანელი მიხეილ ჭელიძე, დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელს ივა ჭყონიას კი ტრადიციულად პრეტენზიები აქვს ეროვნულ ბანკთან სავალუტო ინტერვენციების ნაწილში. იმ ფონზე, როდესაც ქართული ლარი არის ესეთ მძიმე მდგომარეობაში და გარკვეული მთავრობის წარმომადგენლები აკეთებენ გაცხადებას, რომ ეს არის მოკლევადიანი და ამ დროს ეროვნული ბანკი ტრანზაქციებს ახორციელებს და ყიდულობს დოლარს, ეს არის აბსოლუტურად შეუთანხმებელი ქმედება და არ ვიცი ეს რაც ემსახურება თუ არა იმას, რომ ბიზნეს მხოლოდ და მხოლოდ ავნებს და ბიზნესისთვის მოაქვს ფინანსური ზიანი და იმ დროს, როდესაც ერთი მხრივ რეგულაციაა მოხსნილი, მეორე მხრივ ესეთი კრიზისი არის, საკმაოდ რთულ ვითარებაში უწევთ განსაკუთრებით მცირე და საშუალო კომპანიებს არსებობა და არ ვიცი რამდენად დადებითად აისახება ზოგადად ქვეყნის მომავალზე და რამდენად დადებითად აისახება მომავალში სამუშაო ადგილებზე და ბიუჯეტის შევსებაზე. ამიტომ ვისურვებდი, რომ ახალი კანდიდატი უფრო ახლო იყოს ბიზნესთან და დაეხმაროს იმ ჩავარდნილ კომუნიკაციაში, რომელიც დღესდღეობით არსებობს. ტურიზმი და ქეშის დეფიციტი ნამდვილად ახლა რეალობას უნდა შევხედოთ, მოკლევადიან პერიოდში პრობლემა გვაქვს, გარკვეულწილად შეგვიქმნის პრობლემებს, მაგრამ მე ვერცლებ ამას ვერ გადაიტანს ქვეყანა, მოხდება დივერსიფიკაცია, როგორც მოხდა დაუშვათ ადრე
დონეზე, ამას ყველა ვარიანტი ქვეყანა გადაიტანს, მაგრამ უკვე არსებული კომპანიებმა, რომელსაც წლევანდელი ტურიზმი, ანუ წლევანდელი სეზონისთვის და სესხი აიღეს, მოემზადნენ და მათ უშუალოდ ანუ გაუქმებული აქვთ ახლა ეს ჯავშნები, მათთვის სერიოზული პრობლემა არის. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გაფრენის ტერმინალში ახალი კვების ობიექტი გაიხსნა. ამ ადგილას 2007 წლიდან კაფე კაბადოკია ფუნქციონირებდა. უკვე განახლებული მენიუთი კი მგზავრებს ახლა კაფე გრინ პორტი უმასპინძლებს. გრინ პორტი მგზავრებს სხვადასხვა სახეობის ქართული და უცხოური კერძების არჩევანს შესთავაზებს. მგზავრებს ქართული ღვინის დაგემოვნებაც შეეძლებათ. გრინ პორტის ოფიციალურ გახსნას ტაუ ჯორჯიას მენეჯმენტი, BTA-ის აღმასრულებელი დირექტორი და ასევე BTA ჯორჯიას წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Marriott International-მა 2018 წლის საუკეთესო ფრანჩაიზის სასტუმროების ნომინაციაზე შეკვეთილი სასტუმრო პარაგრაფ რისოდენცბა შეკვეთილი ევროპის 300 საუკეთესო სასტუმროს შორის პირველ ადგილზე დაასახელა. სასტუმროს გენერალური მენეჯერი ამბობს, რომ სასტუმროს გახსნიდან 1 წლის თავზე ამ ნომინაციაში გამარჯვება მნიშვნელოვანი წარმატებაა. პარაგრაფმა მომსახურების უმაღლესი სტანდარტები დააკმაყოფილა. Marriott International-ი საუკეთესო ფრანჩაიზის სასტუმროს გამოვლენის და დაჯილდოების ცერემონიალს ყოველწლიურად ატარებს. სტატუსი მომხმარებელთა კმაყოფილების კოეფიციენტით განისაზღვრება. ქართული ღვინის წარდგენა ნიუ-იორკში, ჩიკაგოსა და ბოსტონში შედგა. პრეზენტაცია დეგუსტაციებთან ერთად ქართული ღვინის კულტურისა და თანამედროვე ღვინის ინდუსტრიის შესახებ სემინარსაც მოიცავდა. პრეზენტაციები დაფინანსებული იყო ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ. ორგანიზატორი ღვინის ეროვნული სააგენტოს კონტრაქტორი მარკეტინგული კომპანია გახლდათ და ღვინის ეროვნული სააგენტოს მიერ ამერიკის შეერთებული შტატები შეერჩა როგორც ქართული ღვინის ერთ-ერთი პოტენციურად მზარდი სტრატეგიული საექსპორტო ბაზარი. ღვინის მწარმოებლებთან თანმიმდევრული და მიზანმიმართული თანამშრომლობით შტატების ბაზარზე ქართული ღვინის ექსპორტი მზარდია ამბობენ სააგენტოში. 2019 წლის 6 თვის მონაცემებით საქართველოსთან შეერთებულ შტატებში 354,000 ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული. ზრდა გასული წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს არის 90%-იანი. თბილისური ჯგუფმა დასუფთავებისათვის განკუთვნილი ახალი ტექნიკა შეიძინა. 25 ერთეული ახალი ტექნიკის პრეზენტაცია ევროპის მოედანზე გუშინ შედგა, რომელსაც თბილისის მერი კახა კალაძე ხელმძღვანელობდა. 25 ერთეული ახალი ტექნიკიდან 22 ნაგამზიდია, რომელიც მოძველებულ წყობრიდან გამოსულ ტექნიკას ჩაანაცვლებს. ასევე შეძენილი არის 1 გზის დასახაზი ავტომობილი დანადგარი და 2 მარილმომყრელი და თოვლწმენდი, რომლებიც დედაქალაქში უხვინ ალექის დროს გზის გაწმენდას და ტექნიკური მარილის დაყრას უზრუნველყოფს. ადამიანები სამსახურებში მიდიან. დღეს მე მინდა წარმოგიდგინოთ 25 ახალი ერთეული ტექნიკა, რომელიც ჩვენ შევიძინეთ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მიმართული იქნება იმისკენ, რომ ქალაქში იყოს სისუფთავე, ქალაქი იყოს მოწესრიგებული. მომდევნო წლების განმავლობაში კიდევ ვაპირებთ დამატებით ასეთი ტექნიკა შევიძინოთ. 25 ერთეულიდან 22 არის ნარჩენების გადამტანი ტექნიკა, 2 არის თოვლსაწმენდი და 1 არის იმისთვის, რომ მოხდეს ახალი დაგებული ქუჩების დახაზვითი სამუშაოები. ყველაფერი არის უახლესი ტექნიკა, უახლესი განხორციელებული თავისი აღჭურვილობით და ყველაფრით. სოციალური მომსახურების სააგენტო კი 5 ივლისს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობისათვის ფესტივალს მართავს. ფესტივალის მონაწილეებს 60-მდე კომპანია 1000-ზე მეტ ვაკანსიას შესთავაზებს. სამუშაო ადგილები სადაზღვო, საბანკო, სამომხმარებლო, სავაჭრო, სააფთიაქო, ენერგეტიკისა და რკინიგზის სფეროდან იქნება წარმოდგენილი. ახალგაზრდებს სტაჟირების და სუბსიდირების სახელმწიფო პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა მიეცემათ. დასაქმების ფესტივალში მონაწილეობა 18-დან 36 წლამდე ახალგაზრდებს, როგორც უმაღლესი, ისევე პროფესიული განათლების სტუდენტებს და კურს დამთავრებულებს შეუძლიათ. ბიზნეს სექტორის, სპორტის, კულტურისა და ყველა იმ დარგის წარმომადგენელი, რომლებმაც საქართველოს მსოფლიოს გააცნეს და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს სხვადასხვა დარგის განვითარებაში, ერთი დღით ბათუმში ილია ჭავჭავაძის სახელობის დრამატულ თეატრში შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის და ბიზნეს რეიტინგის კავშირის დაჯილდოებაზე შეიკრიბნენ. ამ ღონისძიების მიზანი კი იყო გამოევლინა წლის ლიდერი კომპანია და ადამიანი, როგორც ჩაიარა საღამომ და ვინ არიან გამარჯვებულები. მარიამ ადამიანი მოგუყვება. ილია ჭავჭავაძის სახელობის ბათუმის დრამატულ თეატრში რიგით 52 საერთაშორისო ცერემონიალი გაიმართა, რომელმაც ერთ სივრცეში გააერთიანა როგორც ბიზნეს სექტორის, ასევე ხელოვნებისა და კულტურის სფეროს წარმომადგენლები და დაჯილდოვდნენ წლის ლიდერი კომპანიები.
კომპანიები, რომლებიც ჩვენ რეიტინგებში ხდებიან ტოპ 10-ში, ფინანსურ-ეკონომიკური მაჩვენებლების საფუძველზე, მხოლოდ ის კომპანიები იღებენ ჯილდოს. მას შემდეგ, რაც შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია გახდა ჩვენი პარტნიორი, უფლება მოვიპოვეთ, რომ დავაჯილდოვოთ არა მარტო ბიზნეს კომპანიები, არამედ კულტურის და სპორტის გამოჩენილი მოღვაწეები. კომპანიები, რომლებიც ჯილდოს მფლობელები არიან, გარდა იმისა, რომ იღებენ წლის ლიდერის სტატუსს, ეს ასევე მათ პოპულარიზაციასაც უწყობს ხელს ბიზნეს რეიტინგების კავშირის პარტნიორ 8 ქვეყანაში. ესენია უკრაინა, ყაზახეთი, ბელორუსია, სომხეთი, აზერბაიჯანი და უზბეკეთი. ეს კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის მიმდინარე პროცესების ფონზე და ნათლად აჩვენებს, რომ რუსული ტურისტული ემბარგოს შედეგად ბაზარზე სხვა ალტერნატივებიც არსებობს. დავეხმარებით ბიზნესს, ასევე ტურიზმის სფეროსაც, იმიტომ რომ ახლა ჩვენ მაგალითად ბიზნეს შეხვედრებს ვატარებთ რიგაში გქონდა, დუბაიში გქონდა, ბაქოში გქონდა, ეხლა გქონდა დაგეგმილი თებერვალში, ტაილანდში უნდა ჩაგვეტარებინა და მივიღეთ უკვე გადაწყვეტილება მხარდასაჭერად ჩვენი კავშირის ქვეყნებმა. შემდეგი ესე იგი ეს ბიზნეს შეხვედრა ჩატარდება უკვე თებერვალში თბილისში. საორგანიზაციო კომიტეტის გადაწყვეტილების საფუძველზე ჯილდოვდებიან გამოჩენილი ქართველი საზოგადო მოღვაწეები ისეთი სფეროებიდან, როგორებიც არის ბიზნესი, კულტურა, სპორტი და ყველა ის დარგი, რომლებმაც საზღვარგარეთ საქართველოს პოპულარიზაციას შეუწყეს ხელი. ჯილდო მივიღეთ, რომელიც უპირობო ლიდერს წარმოადგენს. ეს იყო 2018 წელსაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო იყო. ასე მივიღეთ საგანმანათლებლო სისტემაში ჯილდო, ასევე მივიღეთ წელს დავჯილდოვით როგორც ექსპერტ იმპორტის და 2019-ის. ჩვენი მთავარი ამოცანა ისაა, რომ ვაკეთოთ ჩვენს პარტნიორებთან, ჩვენს ასე ვთქვათ, იმ ბიზნესს ვემსახუროთ, რომელსაც თანაც გვაქვს ხელშეკრულება გაფორმებული და მის სრულ ანალიზს ვაკეთებთ ყოველთვის, მას ყოველთვის მიწოდებული აქვს ის ინფორმაცია რა, მდგომარეობა, როგორი ასე ვთქვათ, დადებითი ფაქტორები არის მის ბიზნესში, რა არის უარყოფითი, რაზე უნდა ასე ვთქვათ, გაამახვილოს ყურადღება. საქართველოს ნაციონალური ბიზნეს რეიტინგი ადგენს შედეგებს ბიზნეს რეიტინგების კავშირის მეთოდოლოგიით. რეიტინგი დგება საჯარო მონაცემების გამოყენებით კომპანიის ფინანსურ-ეკონომიკურ მაჩვენებლებზე დაყრდნობით NBR-ის მეთოდოლოგიით. ტოპ 10-ში მოხვედრილ კომპანიებს კი გადაეცემათ შესაბამისი ჯილდოები და მთავარი სტატუსი ლიდერი. სწორედ გამარჯვებულთა სიაშია Toyota ცენტრი და ის ჯგუფი, რომელიც საქართველოში აღნიშნული ბრენდის პოპულარიზაციის პროცესებში მნიშვნელოვან როლს ასრულებს. ჩემთვის ნიშნავს იმას, რომ კიდევ ერთი დაფასება არა მარტო ჩემი იმ დიდი ბრენდის დაფასება და მე რაღაცა პატარა წვლილი შემაქვს იმ ბრენდის გაბრენდებაში საქართველოში. ჩვენი კომპანია შერჩეული იქნა დარგის განვითარებისთვის, მომხმარებლების ასე ვთქვათ, კმაყოფილების ხარისხის გამო და ასევე დასაქმებული პირების რაოდენობის გამო. და ძალიან დიდი იმედი გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებს კიდევ უფრო გავშვით, უკვე 3 წელია რეიტინგებში პირველ 3-ში ხვდებით და ქვემო ქართლის მასშტაბით პირველ ადგილზე ვართ. ღონისძიებაზე დამსწრე აუდიტორიის შორის განათლების სექტორის წარმომადგენლებიც იყვნენ, რომლებიც საქართველოში განათლების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით ყოველდღიურად მუშაობენ და ზრდიან განათლებულ თაობას საკუთარ დაწესებულებებში. მათ შორის ღონისძიებაზე მთავარი ჯილდო კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტს გადაეცა და როგორც თავად ამბობენ, მთელი წლის განმავლობაში ჩადებული შრომა სწორედ ამ სტატუსით დაუფასდათ. ეს არის მთელი იმ 500 კაციანი დაახლოებით კოლექტივის, იმ აკადემიური პერსონალის, იმ პროფესორის, იმ ინტელექტუალური ძალების მიერ გაწეული შრომა, რომელმაც აი შედეგი გამოიღო. და სამაყო ის ფაქტი, რომ როდესაც გაღიარებენ წლის ლიდერად, ეს ერთ-ერთი რაღაც განცდა იმისა, რომ შენ უფრო უკეთესი უნდა იყო ვიდრე ხარ. საქართველოს ნაციონალური ბიზნეს რეიტინგი 2015 წელს დაარსდა. არსებობის მანძილზე ბიზნეს რეიტინგების კავშირს ჩატარებული აქვს 57 დაჯილდოების ცერემონია და 38 ბიზნეს ფორუმი, მათ შორის 7 დაჯილდოების ცერემონია არის ჩატარებული საქართველოში. 2017 წლიდან საქართველოს ნაციონალური ბიზნეს რეიტინგების პარტნიორი გახდა შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაცია. 2017 წლის შემდეგ კომპანიებს გადაეცემათ ნაციონალური ბიზნეს რეიტინგებისა და შვეიცარიის სარეიტინგო ასოციაციის ერთობლივი საერთაშორისო ჯილდო Leader of the Year.
დიდი ნებათა ღელვის ფონზე, რაც ფინანსთა სამინისტროსთან ოქროსის გაუქმების გამო კომუნიკაციას თუ პირიქით უკომუნიკაციობას მოყვა, ჯერ კიდევ ვერ დასრულდა. ივაჭყონიას დიდი ხნის პაუზის შემდეგ კარგი ამბებითაც რომ შემოგვიერთდეს ისეთი ამბები, მაგრამ დღეს ეს დღე დადგა და სტუდიაში ასოციაციის ახალ წევრ შეპესე სატრაპეზოს კომერციულ დირექტორს ლაშა ხუციშვილს წარმოგვიდგენს. მის კომპანიასაც გავისმენთ და ძალიან ბევრ ამბავს საინტერესოც გაგვიზიარებენ. ივა, მოგესალმები და მიხარია რომ ტრადიციულ ფორმატში დაგვიბრუნდი უკვე. დიდი ხანია თან ამ ფორმატში არ ყოფილა, ძირითადად რაღაც პრობლემებთან დაკავშირებით მიწოდა თქვენთან მოსვლა საუბარი სტუმრებთან ერთადაც, ან ძირითადი საკითხები იყო პრობლემატური, საჭიროა ქვეყნისთვის და ბიზნესისთვის, მაგრამ მიხარია მასპინძლო, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო საინტერესოა. მიხარია რომ სიახლეებს გავაცნობთ მაყურებელს ისეთ კარგ სიახლეებს, რასაც ქართული წარმოების განვითარება ქვია და საქართველოში ბიზნეს განვითარება ქვია. თუმცა სანამ წარვადგენთ ჩვენ სტუმარს და განსაკუთრებით დიდი მადლობა გადაუხადო ქალბატონ ნინო ჩიკოვას, რომელიც გახდათ სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი, გუშინ საბჭოს ხდომა იყო, სადაც მან სამწუხაროდ კანდიდატურა არ წარადგინა და ყავდა ერთადერთი კანდიდატი გიორგი პეტაია, რომელიც დიდი ალბათობით რამდენიმე დღეში უკვე ამ პოზიციას დაიკავებს და მასაც მინდა რა თქმა უნდა ამ პოზიციას წარმატება უსურვო და სულ მცირე ის ხაზი, რომელიც ქალბატონ ნინოს ჰქონდა აღებული და ვთვლი რომ ძალიან წარმატებული იყო, გაეგრძელებინოს, რომ საქართველოში ყველაზე უფრო მეტად მაინც რეგიონებში ჭირს და ეს ხაზი ჰქონდა აღებული და საკმაოდ დიდ დროს უთმობდა რეგიონებში ბიზნესის განვითარებას და ადგილობრივ თვითმმართველობებთან ერთად და რა თქმა უნდა ჩვენ როგორც ასოციაციები, როგორც საბჭოს წევრები მის გვერდით ვიყავით და აგრეთვე ქალბატონ ნინოს შემდეგ სამსახურში სადაც დაიწყებს უკვე მუშაობას თუ არ ვიცი შემდეგ წადგააგრძელებს, მინდა უსურვო რომ მინიმუმ ისეთი წარმატებული იყოს, როგორიც იყო მის თანამდებობაზე. ეს თუ მოკლედ გავუმეორებ ძალიან მოკლედ. მინდა წარუდგინო საზოგადოებას ნიჭიერი ახალგაზრდა ლაშა ხუციშვილი, ჩემი ძალიან დიდი ხნის მეგობარი. ეს ადამიანია ძალიან დიდი ხანია უშუალოდ ჩართულია რა სფეროში, რომელსაც დისტრიბუცია ქვია და არაერთი კომპანია ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, ფეხზე დაუყენებია და გაუმართია დისტრიბუცია და მიხარია რომ დღეს არის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილი ბრენდის წარმომადგენელი საქართველოს კომპანია ლოიდლის გაყიდვების მენეჯერი, ლაშა ხუციშვილი, კომერციული, ამავდროულად ვიცი რომ გაყიდვებსაც შევკურირებ. კომპანია ლოიდლი საქართველოში წარმომადგენლობით შემოვიდა 2013 წელს და 2018 წლიდან უკვე დაიწყო საქართველოში წარმოება. თუ როგორ მიდის ეს პროცესი, როგორ ვითარდება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყნის ეკონომიკას, როგორ წარადგება თქვენი კომპანიის განვითარება, მოდი ამაზე ლაშა მოგვიყვება და დავიწყოთ მოდი 2013 წლიდან, როგორ დაიწყო ყველაფერი კომპანია სატრაპეზოში. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ზოგადად შეპეცე სატრაპეზო დაფუძნდა 2005 წელს, მაგრამ 2013 წლიდან აქტუალურად არის ჩართული იმპორტით და მხოლოდ იმპორტით ვიყავით თავი დაკავებული და რამდენიმე საერთაშორისო ბრენდის წარმომადგენლები ვიყავით საქართველოში. უშუალოდ 2018 წელს ჩვენ გავხსნით საწარმო, რომელშიც განხორციელდა ინვესტიცია 20 მილიონი ლარის ოდენობით. ეს ქართული ინვესტიცია სრულად თუ პარტნიორებიც ყავს, ძირითადად არის უფრო ქართული რეინვესტიცია მოხდა, რადგან ჩვენ დიდი ხანი უკვე ბაზარზე ვართ და ვოპერირებთ ძეხული და ხორცპროდუქტებით საქართველოში და ვართ დღესდღეობით უკვე ლიდერი ჩვენი ნიშით, რომელიც არის ძირითადად უკვე ინდაურის მიმართულება. აგრეთვე თქვენი ორი საფირმო მაღაზია აქვს. კი, გვაქვს ჩვენი ორი საფირმო მაღაზია. დიდუბეში, წერითლის 87-ში, მეორე არის აბაშიძის 68 ნომერში. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სადაც მხოლოდ თქვენი პროდუქტი არის. ხოლო ჩვენი პროდუქტი არის და არის ავსტრიული პროდუქცია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის. ლაშა, საინტერესო არის თქვა, იმპორტირებულ პროდუქციას წილობრივად რამდენი უჭირავს და რამდენი არის ადგილობრივი წარმოებული პროდუქცია? ადგილობრივი წარმოებული პროდუქცია არის დაახლოებით 50% და 50% არის უკვე იმპორტირებული პროდუქცია. საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და სამომავლო გეგმებში ვთქვა, როგორ არის, რომ გეგმავთ 100%
100%-ით იყოს დაფარვა? კი 100%-ით რო იყოს დაფარვა, მაგას გეკნაოთ, სამალოთ ფიქრობ და საკმაოდ დიდი გეკმები გვაქვს და უბრალოდ დროში იქნება ეს ყველაფერი გაწერილი. აქვე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ნედლეული რითიც პროდუქცია მზადდება და უკვე საბოლოოდ მიფის მაღაზიაში და მომხმარებელთან ეს არის ქართულ ნედლეულზე დამზადებული პროდუქცია თუ იმპორტირებულია ნედლეული? ძირითადად არის იმპორტირებული, ავსტრია-უნგრეთიდან ვიღებ ჩვენ ნედლეულს, აგრეთვე ქართული ფერმებიდან შევისყიდით ხოლმე, უბრალოდ ჩვენი ნიშა, რომელიც არის ინდაური, სამწუხაროდ საქართველოს და რაოდენობით მოიპოვება, აქედან გამომდინარე ჩვენ იძულებრივ ხდებით, რომ ავსტრიიდან შემოვიტანთ ეს პროდუქცია. აჰა. და დასაქმებულებთან დაკავშირებით, ან ძალიან მნიშვნელოვანი არის დასაქმებულები. რამდენი არიან როგორც საწარმოში, აგრეთვე დისტრიბუციაში, მოდი ორად რო გავყოთ. დღესდღეობით ჩვენ კომპანიაში დასაქმებული 130 ადამიანი, ამის დაქიდან 50 ადამიანის საწარმოში, ძირითადად უფრო ქართველები არიან და ყველა ადგილობრივი მოსახლეობა არის, უბრალოდ კურატორები, უშუალოდ ტექნოლოგები და კურატორები კომპანია ლოიდლიდან, რადგან ჩვენ ლოიდლის ოფიციალური წარმომადგენლები ვართ საქართველოში და მაგ სტანდარტებს ვიცავთ, რაც ლოიდლს აქვს. საინტერესო აგრეთვე თქვენგან გავიგოთ, ხوار იგეგმება ამ პროდუქციის ექსპორტზე გატანა, თქვა იგივე აზერბაიჯანში სამალოთ გეკმაოთ პირველ რიგში ვაპირებ ჩვენ საკუთარ ფერმას, სადაც უშუალოდ ქართველები იქნებიან დასაქმებული ეს ქვეყნებში მნიშვნელოვანი იქნება. გეკმაოთ სამალოთ რომ გავიტანოთ ექსპორტზე, მიმდინარეობს მაგაზე მუშაობა და მუშაობთ. ეს არის ის, რაც კიდევ ერთხელ დაეხმარება ლარს გამყარებაში. ასე რომ რაც უფრო მეტი რამდენ წლიან გეგმაზე ვსაუბრობთ, ახლა როცა ფერმის გაკეთებას? დაახლოებით 5 წლიან გეგმაში გვაქვს ეს ყველაფერი გაწერილი. 5 წელიწადში თუ 5 წლიანი გეგმა? 5 წლიანი გეგმა, ძალიანად რომ განხორციელდება და გაგვექნება ჩვენი ფერმა უკვე საკუთარი. ფერმის მოშენების შემთხვევაში ეს კომპანია ლოიდლი იქნება ჩართული და ამ შემთხვევაშიც მათი თქვათ მონიტორინგით მოხდება თუ უკვე არსებობს გეგმა, რომელიც თქვათ მათი მხრიდან დამტკიცებული არის და შემდეგ უკვე თქვენ უნდა განახორციელოთ? მათი მხრიდან არის დამტკიცებული, მაგრამ დრო ჭირდება, პერიოდი ჭირდება სტანდარტებს, რასაც უთხოვს უკვე ევროკავშირი, აგრეთვე რასაც უთხოვს კომპანია ლოიდლი, რომ ეს განხორციელდეს, მაგისთვის არის ეს 5 წელი რატომ არის საინტერესო საქართველოში წარმოების გაკეთება მათთვის? მხოლოდ საქართველოს ბაზარზე მithumetes არ იქნება ეს გათვლილი. ეს არის თქვათ CIP პარტნიორების თქვათ მნიშვნელობა, რეგიონისათვის ჰაბის შექმნა. რაზე არის ეს ყველაფერი გათვლილი? პირველ რიგში ეს არის ფასი, რაც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, რადგან ქართული და ჩვენს ირგვლივ გვერდზე მყოფი ქვეყნებისთვის მნიშვნელოვანი არის ჩვენ გავაკეთოთ ექსპორტი, რადგან ფასი იქნება მნიშვნელოვანი და აგრეთვე იქნება ხარისხი იდეალური. ხო, რა თქმა უნდა, გადასახადები, ხელფასი ჩვენთან გაცილებით უფრო იაფია, ნაკლებია ვიდრე ავსტრიაში და ნუ თუ ხარისხი იგივე არის და თუ ნედლეულიც იქიდან შემოდის, რა თქმა უნდა, შედარებით გაუიაფებს. თუმცა აქ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რასაც ყოველთვის ვიძახი, რომ როდესაც ქართველი მწარმოებლების ხელის შეწყობაზე არის საუბარი, როდესაც ლარი მცურავ კურსში არის, აი ეს არის ცოცხალი მაგალითი, რომ ისევ იმპორტირებულ ნედლეულზე არის დამოკიდებული და მოდი მე რო ბევრი არ ვისაუბრო ამ თემასთან დაკავშირებით, ლაშავს ვკითხავ თუ რამდენად პრობლემატურია მათთვის ლარის მცურავ კურსში ყოფნა და ის კურსი, რომელიც დღეს არის და ზოგადად ცვლილებები. როგორც არა მარტო ჩვენი კომპანიისთვის, გლობალურად ყველა წარმოებელზე აქვს საუბარი, სწორად მინდა რომ გაიგოს მაყურებელმა, იმიტომ რომ გამოდიან რიგი სახელმწიფო მოხელეები და ექსპერტები და თურმე ამტკიცებენ, რომ ეს პროცესები ხელს უწყობს ადგილობრივ წარმოებას. აგერ ბატონო, ადგილობრივი წარმოება და უკეთესად იტყვის თვითონ რამხელა პრობლემებს უქმნის მას ლარის ესეთი რქევა. როგორც აღნიშნე, ვართ იმპორტზე დამოკიდებული, რადგან ნედლეულიდან, აქედან გამომდინარე ლარის ცვლილება ძალიან აისახება უკვე პროდუქციის თვითღირებულებაზე, აქედან გამომდინარე ხდება აუცილებლობა, რომ ფასი ავწიოთ თვითღირებულების. იქიდან გამომდინარე შემდგომ მაღაზიაში ფასი გასაყიდ დახლიდან იქნება ძვირი და საქართველოს გამომდინარე ამ პირობებიდან პროდუქციის გაყიდვა, რეალიზება ხდება უფრო რთული. მოდით აქვე ბოლო პერიოდში ერთ-ერთ ყველაზე პრობლემატურ საკითხს შევეხები იმპორტთან დაკავშირებულ პრობლემებს, ანუ საბაჟოზე, როდესაც ვთქვათ ოქროს, ნუ მოდი მე ოქროსიას ამას არ ვეძახი, ეს არის უბრალოდ ის რეგულაციის მოხსნა, რომელიც იყო ზოგადად და არა ოქროსის გაუქმება მხოლოდ და მხოლოდ, იმიტომ რომ იგივე მცირე და საშუალო ბიზნეს თქვენ ოქროსიაში რამდენადაც ვიცი არ იყავით, მაგრამ ქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ საშეღავათო 15 დღიანი პერიოდი ქონდათ. არავის არ გაუფრთხილებდით და პირდაპირ ფაქტის წინაშე დადგნენ, როდესაც უკვე
ქეში ფულის მოზიდვა გიწევდათ და რამდენად პრობლემატური არის ეს? ამას გეტყვით რომ მოკლედ რომ ეს ჩვენ ბიზნესი მაგისთვის მზად არ იყო რა და დიდი ალბათობით როგორც ჩემი ინფორმაციით კიდევ ბევრი ბიზნესი საქართველოში მაგისთვის მზად არ იყო რაც ახლა განხორციელდა რა. აქედან გამომდინარე ჩვენ აუცილებელი გვიხდება სხვა სახსრები მოვიძიოთ, სხვა დაფინანსები რომ ეს ყველაფერი უკვე თავი ნავერიდოთ. რამდენით გიწვირებთ ეს ფულს რომელიც გჭირდება? ზუსტი პროცენტი ახლა დეტალურად არ მახსოვს, მაგრამ საკმაოდ გვიწვირებს. საერთოდ ჯამში ხარ, როდესაც ერთ პრობლემას მეორე პრობლემა ემატება, იქ დაემატება კიდე საწვავზე გაძვირებული ფასები, ანუ უკვე ფიქრობ, რომ ჯამურად გაზარხარ, როდესაც მხოლოდ საწვავზე ხდება ფასის ცვლილება, სადისტრიბუციო კომპანიები ყოველთვის თავს იკავებენ, რომ ფასი გააძვირონ, მაგრამ ხარ, როდესაც გიწევს დამატებით სახსრების მოზიდვა, ხო, ანუ მიდიხარ საფინანსო ინსტიტუტთან, ამაში პროცენტია გადასახდელი, როდესაც არის ეროვნული ვალუტის დევალვაცია, როდესაც საწვავზე ფასები იზრდება, ანუ უკვე ფიქრობ, რომ ჯამურად გაზარდო ფასები და მოემზადოთ. მით უმეტეს ეს ძალიან რთულია, როდესაც ხდება ზაფხულის პერიოდში, ჩვენ ყოველთვის გვახსოვს, რომ ეს ხდებოდა სექტემბერში, ოქტომბერში, ან ასე შემდეგ, მაგრამ ამ პერიოდში ყოველთვის მყარდებოდა, ეს ის შემთხვევაა, როდესაც არაპროგნოზირებადია რა იქნება და ნუ დიდი ალბათობით ალბათ ეს ტრენდი არ შეიცვლება, ქვევით ნაკლებად, რომ ჩამოვიდეს ყოველ შემთხვევაში რაღაც პერიოდი, მაგრამ ნუ არ ამგონია რომ ამ ნიშნულიდან ქვევით საკმაოდ იმ დონეზე დაიწყოს ჩამოსვლა, თქვა რა დონეზეც ბიუჯეტია დათვლი და რა დონეზეც იგივე როგორც კომპანია სატრაპეზოს და აგრეთვე სხვა კომპანიებს დათვლილი ქონდათ, იმიტომ რომ ეს იყო 2.63 და ყოველთვის აღნიშნავ, რომ ალბათ მაგნიშნულთან ტრიალებს, როდესაც ფასმაჩვენებელი აქვს აღებული. აუცილებლად მინდა შევეხოთ იმ პრობლემებს, რომელსაც დისტრიბუცია აწყდება როგორც ქსელურ სუპერმარკეტებთან, ჰიპერმარკეტებთან, აგრეთვე საცალო სავაჭრო ობიექტებთან, რომელზეც არაერთხელ მისაუბრია და ზოგადად რა იდეამაც გაგვაერთიანა ჩვენ დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში ის კომპანიები, რომლებიც დღეს ვართ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირ ეს დიდი ქსელი და მსხვილი სავაჭრო ობიექტები, აქედან გამომდინარე მართლაც კაბალური ხარშაკულები იდება და მსგავსი სიტუაციებიდან გამომდინარე ჩვენ კიდევ გვჭირდება დამატებით ინვესტიციის მოძიება, რომ შევძლოთ, რომ პროდუქცია შევიდნაოთ და გაიყიდოს მისაღებ ფასში. აქედან გამომდინარე თქვენი და უშუალოდ დისტრიბუციის ასოციაციის დახმარებით, როგორც ჩვენ გვაქვს გეგმები, რომ ვფიქრობთ ეს ყველაფერი დავასტაბილუროთ და რას ნიშნულამდე ჩამოვიყვანოთ. საკმაოდ აქტიურად მუშაობთ ჩვენ საკანონმდებლო ორგანოსთან, აქტიურად არის აგრეთვე ჩართული კონკურენციის სააგენტო, რომელმაც დაიწყო უკვე ბაზრის კვლევა, არის უკვე რაღაც შედეგები და ის რიგ კომპანიებთან და იქ რამდენად პრობლემატურია ის საკითხები, ანუ თქვა რაზეც მიუთითეთ და ჩვენც აქტიურად მუშაობთ იურიდიულ კომპანიებთან ერთად, რომ ბაზარზე სიტუაცია დასტაბილურდეს, რაც ხმამაღლა შემიძლია თქვა აგრეთვე რომ ქვეყნის ეკონომიკას ძალიან ჭირდება, იმიტომ რომ გვახსოვს არაერთი ფაქტი, როდესაც მსხვილი მოთამაშეები, თქვა ისეთი როგორიც იყო, თქვა პოპული, ფურშეტი გავიდნენ და მილიონობით ლარი წაიღეს, რამაც პირდაპირ ვიტყვი, რომ ზიანი ანახა არა მარტო სადისტრიბუციო კომპანიებს, არამედ იგივე ბიუჯეტსაც და რამოდენიმე კომპანიას საერთოდ რამოდენიმე კომპანიამ სამწუხაროდ ოპერირება ვეღარ გააგრძელა ბაზარზე და მოდი ბოლოსკენ რო გავიდეთ ლაშა სამომავლო ისეთი მასშტაბური გეგმები რა გაქვს ზოგადად მხოლოდ და მხოლოდ რა შეპესე სატრაპეზო იქნება კომპანია ლოილის ოფიციალური წარმომადგენელი თუ თქვა გეგმა სხვა საერთაშორისო ბრენდებთან კიდევ ურთიერთობას და თქვა გაფართოვებას ამ ხაზისთვის. მაგ ხაზის გაფართოვებას რა თქმა უნდა გვგებავთ, ეს უფრო დაგვეხმარება ჩვენ ფერმის წარმოებაში, რასთვის მნიშვნელოვანია და სამომავლოდ გეგმები ჯერ დასახული გვაქვს, მაგრამ როგორ იქნება მაგას უკვე ეტაპობრივად ყველაზე მთავარი რაც არის, რომ საქართველოში განავითარეთ ფერმერებს დავეხმარებით ადგილობრივი პროდუქციით, მე ვისურვებდი, რომ ჩაგვენაცვლებით ნედლეული, ჩაგვენაცვლებით იმპორტირებული და ალბათ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი წარმატება და ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ საკმაოდ დიდი დახმარება ჭირდება მთავრობის მხრიდან და ყველა გადაწყვეტილებას, რასაც იღებენ, ძალიან ფაქიზად უნდა მოეკიდონ და ნებისმიერი ესეთი გადაწყვეტილება, თქვა იგივე როგორიც იყო ბოლო პერიოდში მიღებული არაერთი უნდა იყოს ბიზნესთან კონსულტაციის შემდეგ, რადგანაც ისეთი წარმოებები, თქვათ, როგორიც არის სატრაპეზოს კომპანია ლოილის წარმომადგენლები, მეტი წახალისება კონდეს და რაც შეიძლება მეტი გაიხსნას და იმაზე იფიქრონ, როგორ გაფართოვდნენ, როგორ გააფართოვონ არეალი და როგორ გავიდნენ ფარგლებს გარეთ და რაც შეიძლება მეტი
ინვესტიცია შემოიტანონ და მეტი უცხოური ვალუტა შემოიტანონ საქართველოს. ასე ახლებს გაუზიარებთ. მე მგონი უკეთესი ეს ხაზი ავიღოთ და თქო შემდეგ ვიღაცაც კიდე რაღაც ესეთ სიახლით მოვიდეთ, ჯობია ვიდრე პრობლემატური საკითხებით, რომლითაც ეს დამოკიდებული არის იმაზე, რაც მოხდება და როგორ ჩვენ არის დამოკიდებული, იცით, ეს არის დამოკიდებული, ჩვენ ვშრომობთ, თქვენ ხელი შეგვიწყოთ ჩვენი ძვირფასებო. მადლობა ივან, გეოგრაფიული კარგი ამბებით. ივან ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი, ლაშა ხუციშვილს, შეპრესის სატრაპეზოს კომერციულ დირექტორს მას მისულთა საქმიანი დილის ეთერში წარმატებები ამ კომპანიებს მით უმეტეს საკმაოდ გრძელვადიანი და საინტერესო გეგმები აქვს. ჩვენ კი მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში უკვე უკაპრეტიესთან ერთად გიბრუნდებით. ევროკავშირის ხელმძღვანელობა ფინანს ჩააბარეს და შემდეგ უკვე ორდღიანი უშედეგო შეხვედრების შემდეგ ეტაპი ბრიუსელში ევროკავშირის ლიდერების შეხვედრა გუშინ განახლდა, რომელზეც მათ ევროპული ინსტიტუტების ხელმძღვანელობის კანდიდატები უნდა შეეთანხმებინათ. პერფორმანსები ევროპის დედაქალაქში უნდა გენახათ, თუ ნახვა იყო ბრიუსელში ერთსულოვანი შეთანხმება იმაზე, ვინ უხელმძღვანელებს ევროკომისიას, ევროპულ საბჭოს, ევროპარლამენტს, ევროპის ცენტრალურ ბანკსა და ევროკავშირის საგარეო საქმეთა სამსახურს გაჭირდა. ევროკომისიის ხელმძღვანელის პოსტზე მთავარ კანდიდატად ფრანს ტაინმანსი განიხილება, თუმცა მისი კანდიდატურის წინააღმდეგი აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები არიან. გარდა ამისა, არსებული ინფორმაციით ევროპული საბჭოს პრეზიდენტის პოსტზე კრისტალინა გეორგიევა განიხილება, ევროკავშირის საგარეო საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელად კი მარგარეტ ვესტაგერის ან შარლ მიშელის კანდიდატურები. ასეთი ამბები ევროპაში, მაგრამ ვიდრე ჩვენ ისტორიული სამშობლოს შუაგულისკენ გადავინაცვლებდეთ, სრულიად მსოფლიოს ყურადღება იქამდე ისტორიულ შეხვედრაზე G20 სამიტის ფარგლებზე იყო. ტრამპის ასე თუ ისე ნაყოფიერმა ვიზიტმა აზიური ბაზრები დაამშვიდა. 3 საათზე დიდხანს გაგრძელებული შტატების პრეზიდენტის და ჩრდილოეთ კორეის ლიდერის რიგით მესამე შეხვედრის შემდეგ ცნობილი გახდა, რომ მხარეები ხელახლა შეადგენენ მომლაპარაკებელთა ჯგუფებს, რომლებიც დიალოგს განაახლებენ. რას უკეთის ეს მსოფლიოს ამაზე უკეთ ბუკა პეტრიაშვილი მოგვიყვება თან საინტერესო ამბები იყო, როგორც მარიანა მანჯგალაძე წერდა, ეს იყო შეხვედრა, სადაც ოპერატორების და ფოტოგრაფები სხვანაირად მოძრაობდნენ და განსაკუთრებული იყო გარემო ნამდვილად ბუკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. ერთგვარიანი ჩავარდნის პარალელთან ბევრი ამბავი დაგვიგროვდა. მოგესალმებით, ასე ვთქვათ, არანაკლები ცხელი პროცესები არის მსოფლიო არენაზე. პირდაპირ მნიშვნელობით ძალიან მაღალი ტემპერატურა არის ევროპაში, პარიზში 46 გრადუსია, საფრანგეთში და ასე შემდეგ, მაგრამ პოლიტიკურადაც ისეთი საკმაოდ მაღალი დუღილის ტემპერატურა, რა თქმა უნდა, ყურადღების ცენტრში პირველ რიგში იყო გასული კვირის ბოლოს დიდი ოცეულის შეხვედრა და ამ ყურადღების კიდევ უფრო მეტი ყურადღების ცენტრში იყო, რა თქმა უნდა, დონალდ ტრამპისა და სი ძინპინის შეხვედრა, რომელმაც მოიტანა ის შედეგი, რომელიც
უნდა მოეტანა, ძალიან კარგია რომ შეთანხმდნენ, რომ განახდება სავაჭრო მოლაპარაკებები, ეს ყველაფერი ერთობლიობაში, რაზეც შეთანხმდნენ საბოლოო ჯამში ძალიან პოზიტიურად ზემოქმედებს მსოფლიო ეკონომიკაზე და ესეც მწვანე შუქია უთებს. Huawei-სთან მიმართებაში არის ესეთი საამერიკელების სასარგებლოდ მიღებული მწვანე შუქი, ესე იგი კომპანიები, რომლებიც არიან სილიკონ ველში და რომლებიც აწვდიან მაღალ ტექნოლოგიურ ელემენტებს Huawei-ის აპარატებისთვის, ისინი შეძლებენ ისევ, რომ იყიდონ თავიანთი პროდუქცია ჩინურ კომპანიას, თუმცა Huawei-სთან მიმართებაში, როდესაც დაისვა კითხვა, რომ არის თუ არა ეს Huawei-ის საკითხის მოწესრიგების ნიშანი, ტრამპმა პირდაპირ განაცხადა, რომ Huawei იქნება ბოლო საკითხი მთელ ამ მოლაპარაკების პროცესში, რომელთან დაკავშირებითაც მიიღება გადაწყვეტილება. იქ არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, არის ინტელექტუალური საკუთრების საკითხი, არის ამ საკუთრების მიტაცების და მოყვარვის ასე შემდეგ ამასთან დაკავშირებით პრეტენზიები და შესაბამისად ზოგადად Huawei-სთან მიმართებაში საკითხი ღია, გამოძიება გრძელდება მის ფინანსურ ოფიცერთან მიმართებაშიც, ის პრეტენზიები იგივეა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამერიკელებისთვის, რომ ამერიკელი ფერმერებისგან ჩინეთი ისევ დაიწყებს პროდუქციის შეძენას და როგორც გითხარით, ყველაზე მთავარი ის არის, რომ სავაჭრო შეთანხმებაზე მოლაპარაკებები განახლდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საბოლოო ჯამში მიღწეულ იქნას ეს შეთანხმება, რათა ეკონომიკა კიდევ უფრო წინ წავიდეს გლობალური, ვინაიდან არის მაღალი საფრთხე იმისა, რომ თუ კი ეს შეთანხმება ვერ შედგა და ეს სატარიფო ომი ამ ტარიფებთან დაკავშირებით მინდა განაცხადო, რომ ვინაიდან შეხვედრა შედგა ტრამპმა პირველი რაც განაცხადა იყო ის, რომ დამატებით 250 მილიარდ დოლარის პროდუქციაზე აღარ შემოიღებდა დამატებით ტარიფებს და გადასახადებს ჩინური პროდუქციისთვის, თუმცა თუ ამ აქამდე მაინც საქმე მივიდა და ჯობია რომ არ მივიდეს, სატარიფო ომის პირობებში დაზიანდება არა მხოლოდ ჩინეთი, დაზიანდება ამერიკაც, ამერიკელი მწარმოებელიც, ამერიკელი ფერმერიც, მაგრამ დაზიანდება ზოგადად მსოფლიოც. იყო მნიშვნელოვანი რამდენიმე შეხვედრა, რომელიც იყო ყურადღების ცენტრში ექსპერტების, საერთაშორისო მედიის და დამკვირვებლების, რა თქმა უნდა, ამ შეხვედრებში ჩვენთვის ყურადსაღები და მნიშვნელოვანი იყო ტრამპის შეხვედრა პუტინთან, მაინც რაღაც განაგრძობს დონალდ ტრამპი მცდელობას პუტინთან რაღაცა შეძლების და გვარად რაღაცა საერთო ენის გამონახვის, ძალიან რთულად წარმომიდგენია ეს ნამდვილად, სიმართლე რო გითხრათ, თუმცა ტრამპი დაჟინებით მიიწევს იმ თავისი მიზნისკენ და ამოცანისკენ, მისი მთავარი მიზანი, ჩემი გადმოსახედიდან და არა მხოლოდ ჩემი, რა თქმა უნდა, არის რუსეთსა და ჩინეთს შორის სტრატეგიული მოკავშირეობის არ დაშვება. ერთობლიობას ჩინეთი ისედაც ძალიან ძლიერია და ძალიან სერიოზულ პოზიციებზეა უკვე და რუსეთის მის გავლენის სფეროში მოქცევაც კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს და კიდევ უფრო დაძაბავს ამ კონკურენციას, რომელიც არის ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის. ამიტომ ტრამპი მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმ პრეტენზიებისა, რომელიც არსებობს რუსეთის მიმართ, კონკრეტულად პუტინის მიმართ, მიუხედავად იმ სანქციებისა, რომელიც არსებობს და ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ აპირებს დამატებითი სანქციების შემოღებას, ეს უკვე Nord Stream-თან მიმართებაში, Nord Stream 2-ის პროექტთან მიმართებაში, მიუხედავად ამისა, ტრამპი განაგრძობს რაღაცა, ასე ვთქვათ, ურთიერთობების დამყარებას პუტინთან, რომ მას ჰქონდეს ეს შესაძლებლობა, რომ რაღაცა იზოლაციიდან გამოსვლის პერსპექტივები დაინახოს. როგორ მოხდება ეს იმის გარეშე და არ უნდა მოხდეს ეს წესით, არ უნდა მოხდეს თუ რუსეთი არ ისწავლის საერთაშორისო თამაშის წესებს და არ დაემორჩილება, თუმცა სამწუხაროდ უნდა ვთქვა, ევროპის საბჭოს შემხედვარით, ძინა ეთერიც სამწუხაროდ საქართველოში მიმდინარე მოვლენების გამო ვერ შედგა, თორემ ევროპის საბჭოში რუსეთის დაბრუნების შემხედვარით ნამდვილად ვერ ვიქნებით ომახიანად და ვერ ვიქნებით იმედად, ობიექტურად უნდა ითქვას, რომ რუსეთი
მუშაობს ყველა მიმართულებით დაუღალავად დღე და ღამის განმავლობაში, ცდილობს რომ ყველგან იყოს არევით, შეერაღებული ძალებით, დაქირავებული მკვლელებით, ფულით, მედია საშუალებებით, პროპაგანდით, ყველა იარაღს და ყველა საშუალებას იყენებს და ძალიან სამწუხაროა რომ ამ მიზანს მიაღწია იქ, სადაც არის ადამიანის უფლებების დაცვის, ესე ვთქვათ, ფუძე და სადაც არის ორგანიზაცია, რომელიც შეიქმნა სწორედ ადამიანის უფლებების დასაცავად. ძალიან სამწუხაროა ეს, მაგრამ მე არ მგონია სიმართლე რომ გითხრათ, რომ როგორც თვლიან და გამოჟონა ევროპის საბჭოში, რომ ლაპარაკით უფრო შეიძლება მოგვარდეს ვიდრე სანქციებით, სანქციებს თავისი შედეგი და ეფექტი მოქონდა, ეხლა როგორ რიხიანად და თამამად დააბოტებენ იქ რუსი დელეგატები კი ვიხილეთ და როგორი დახვედრას მოუწყვეს კიდე ცალკეულმა ევროპელმა დეპუტატებმა აღარ განვიხილა მათ. დონალდ ტრამპის შეხვდა ასევე საუდის არაბეთის პრინც, მემკვიდრე პრინც, ამ შეხვედრამაც გამოიწვია გარკვეული დისონანსი, კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, ჟურნალისტ ჯემალ ხაშოგის სადისტური მკვლელობა იყო ნამდვილად ისევ მთავარი თემა ამ ყველაფრის შემდეგ რა პირით ხდებოდა, მოდით ესე ვთქვათ, მთავარი დემოკრატი სახელმწიფოს ლიდერი, საუდის არაბეთის პრინც, რომელთან მიმართებაშიც არის კითხვის ნიშნები. დონალდ ტრამპმა ამ კითხვასაც გასცა პასუხი, რომ არის მიმდინარეობს გამოძიება, თავისებურად გასცა ეს პასუხი, დაკავებულია უკვე 13 პირი, არის ინფორმაცია, მას აქვს ინფორმაცია, რომ კიდე მოხდება შემდგომი დაკავებები და აქვე მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ საუდის არაბეთი არის მისი სტრატეგიული მოკავშირე, ძალიან დიდ როლს თამაშობს რეგიონში, ნავთობის ფასის დაცემის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია მისი როლი და მისი ადგილი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია მრავალ ასეულ მილიარდიანი შესყიდვების თვალსაზრისით ამერიკის შეერთებულ შტატებთან გაფორმებულ კონტრაქტებში და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპაც პოზიციონირებდა ძალიან ხისტად, მაგრამ გაგრძელდა უკვე მოლაპარაკებები ცალკეულ ევროპულ ქვეყნებთან საუდის არაბეთის მიერ სამხედრო ტექნიკის შესყიდვასთან დაკავშირებით. დიდი ოცეულის შემდეგი შეკრება მომავალ წელს სწორედ საუდის არაბეთის დედაქალაქში გაიმართება. ცალკე ჯგუფად იკრიბებოდნენ, რა თქმა უნდა, ჩინეთის და ინდოეთის, რუსეთის, ბრიქსის და რიკის ფარგლებში შედგა ეს შეხვედრები. ინდოეთის პრემიერ-მინისტრთან ჰქონდა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტსაც შეხვედრა. ხვდებით, რომ ყურადღება სწორედ ორმხრივ შეხვედრებზე ვამახვილებთ. საერთო შეხვედრა, დიდი ოცეულის შეხვედრა იყო ტრადიციული კლასიკური თემებით დახუნძლული. ეს იყო პირველ რიგში და უმთავრესად კლიმატურ ცვლილებებთან დაკავშირებით. ძალიან ისევ ცხელი და ცხარე მსჯელობა. ამერიკა რჩება თავის პოზიციაზე. მიგრაციის საკითხი არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი თემა და გლობალური ეკონომიკის გამოწვევები არის და იქნება მუდმივად. სხვათა შორის ძალიან საინტერესო იყო ის, რომ გვერდზე გაყვანებით, როგორც არის ჩვენ ბლოგში, ძალიან სერიოზული თემები იქნა განხილული, რომელიც არ იყო პირდაპირ კავშირში მრავალმხრივ ფორმატთან. მათ შორის ერთი იყო ევროკავშირის მომავალი ხელმძღვანელის თაობაზე შეთანხმების მიღწევა. იქ გარკვეული ჯგუფი ევროპული სახელმწიფოების, რომელიც იყო წარმოდგენილი ევროპული სახელმწიფოები, შეთანხმდნენ გარკვეულ პაკეტზე, რომელიც უარყოფილი იქნა, მე გაგიმარტივებთ ამას, რა ქვია, მძიმე ხვედრს და ამ გვარებთან მე ჩემი მცდელობებს არ დავაყრებ. ხო, აი მან ვარ მე ზუსტად ამოვიყო შენი ძვალება ჩემო ბექა, იმიტომ რომ მე გვარები უკვე მოხსნილია ის წიგიდან და გუშინ ღამე სენსაციური განვითარება პოვა ამ პროცესმა გამოცხადდა გუშინ, რომ სულ არ იყო განხილვაში, საერთოდ არ იყო განხილვაში გერმანიის თავდაცვის მინისტრი ურსულა ფონ დერ ლეიენი, რომელიც 2014 წლიდან არის იყო გერმანიის თავდაცვის მინისტრი.
იკავებდა მანამდე სხვა მნიშვნელოვან პოზიციებსაც გერმანიის მთავრობაში არის ანგელა მერკელის ფავორიტი, მისი უახლოესი მოკავშირე, ისევე როგორც ცნობილი და გავლენიანი პოლიტიკოსი შოიბლის ბუნდესტაგის პრეზიდენტის ასევე სერიოზული მხარდაჭერით სარგებლობს. IPP-მ ყველაზე დიდმა ფრაქციამ თავისას მაინც მიაღწია, მიუხედავად იმისა, რომ ვერ გავიდა მათი მოწინავე კანდიდატი, ესეც გერმანელი მანფრედ ვებერი, შეთანხმდა და აბსოლუტური უმრავლესობის თანხმობა არის ყველა ფრაქციის მხრიდან, რომ ურსულა ფონ დერ ლეიენი იქნება ევროკომისიის შემდეგი პრეზიდენტი. მასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანია სხვათა შორის შეფასებები, არის პოზიტიური შეფასებებიც მის მინისტრობასთან დაკავშირებით და ასევე ბოლო წლების გარკვეული სკანდალებიც მისი მინისტრობის პერიოდში, როგორც სამხედროებში ეთიკის ნორმების დარღვევასთან დაკავშირებით, ისე გარკვეულ კორუფციულ სქემებთან მიმართებაშიც. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ქალბატონი ვონ დერ ლეიენი გახდება აუცილებლად, იმიტომ რომ მას აქვს ყველაზე მსხვილი ფრაქციების მხარდაჭერა და დღეს იქნება ეს კენჭისხრა. მისთვის ბელგია და ბრიუსელი არ არის უცხო, ის დაბადებულია ბრიუსელში, ჟარგონით ვიხმარ, კარენოი ბრიუსელელია და გაზრდილია მთელი ბავშვობა იქ აქვს გატარებული. მისი მამაც ძალიან სერიოზულ წრეებში იყო ადრეულ ეტაპზე ევროკავშირის, ასე ვთქვათ, საქმიანობის და დარწმუნებული ვარ, რომ მას ექნება დღეს სრული მხარდაჭერა. ბალანსი, გენდერული ბალანსი დადგა ევროკავშირშიც, დონალდ ტუსკი ძალიან ბედნიერი იყო ამის გამოცხადებით, ცოტა ხნის წინ საქართველოში ვიზიტად ყოფი საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი ქალბატონი კრისტიან ლაგარდი უკვე უხელმძღვანელებს ევროკავშირის ევროპის ცენტრალურ ბანკს ECB-ს. მასაც ერთსულოვანი მხარდაჭერა აქვს, მის მიმართაც ძალიან სერიოზული სიმპათიებია, არის ეს როგორც ქვეყნების, ისე ფრაქციების მხრიდანაც საფრანგეთის ამბიციებიც დაკმაყოფილებულია ამ მხრივ. რეალურად შემდგომი ძალიან მნიშვნელოვანი პოზიცია ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტის თანამდებობაზე მოქმედი ბელგიის მთავრობის ხელმძღვანელი შარლ მიშელი იქნება წარდგენილი და ისიც ასევე მოდის, ესე ვთქვათ, მოთქმით ევროკავშირის ბიუროკრატიული მაღალი იერარქების ოჯახიდან, მასაც აქვს სერიოზული პოლიტიკური გამოცდილება და ის დაიკავებს ამ მნიშვნელოვან თანამდებობას და მეოთხე ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში, ეს არის ესპანეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი, იმიტომ რომ იქ ვადამდელი არჩევნები არის დანიშნული და გამოცხადებული. ეს არის ხოსე ბორელი, რომელიც არის ესეთი გამოცდილი წონიანი საგარეო პოლიტიკაში და ისევე როგორც პოლიტიკაში ზოგადად ძალიან გამოცდილი, ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე, ასე რომ ეს ძირითადი პოზიციები ამაზე შეთანხმება საბოლოო ჯამში მოხდა აი ამ ძირითადი ფრაქციების და მთავარი ქვეყნების თვალისწინებით. ბრიუსელში ძალიან სერიოზული არაფრით არ ამოდიოდა, თეთრი კვამლი არც ერთი საქმურიდან არ ამოდიოდა და რეალურად შესაძლებელი გახდა საბოლოო ჯამში. დღეს იქნება გუშინ გაიხსნა ევროპარლამენტის ხდომა, ძალიან ისეთი თვალსაჩინო იყო სხვათა შორის ბრექსიტის პარტიის ნაიჯელ ფარაჯის მორიგი დემონსტრირება, ზურგის შექცევით ეს შკადრები შეგვიძლია ნახოთ კიდეც. ზურგის შექცევით მოусმინეს მათ, რამაც სხვათა შორის საკმაოდ ნეგატიური დამოკიდებულებაც გამოიწვია. თქვენ ხედავთ კადრში, რომ ამ დროს ევროკავშირის ჰიმნი ისმოდა დარბაზში. ევროკავშირის ჰიმნი გაჟღერდა დარბაზში და მათ ზურგი შეაქციეს ამ დროს ტრიბუნას.
არ იყო ეს დადებითად შეფასებული ბრექსიტის პარტიის წევრებს დიდი ხანი მაინც არ უწერიათ იქ ყოფნა 31 ოქტომბრამდე აქვთ მათ ვადა შემდგომ უკვე მათ საფრანგეთიდან ესპანეთიდან და იტალიიდან ჩაანაცვლებენ უკვე გამოკვეთილი კონკრეტული ევროპარლამენტარები თუმცა ამ ჟესტით მათ დაამახსოვრეს ანალოგიები კეთდებოდა სხვადასხვა რადიკალურ პოლიტიკურ ძალებთან რომლებსაც ანალოგიური ჟესტები აქვს ჩატარებული გაცილებით უფრო რადიკალურ ვიდრე ბრექსიტის პარტია თვითონ და ასე შემდეგ დღეს ევროპარლამენტი როგორც ზემოჩამოთვლილ კანდიდატურებს საერთშევს და დაამტკიცებს ისე მათ უნდა აირჩიონ ევროპარლამენტის თავმჯდომარეც ძალიან მნიშვნელოვანია ამ საკითხთან დაკავშირებით განიხილებოდა ყოფილი ევროკომისიის პრეზიდენტის მანფრედ ვებერის კანდიდატურა თუმცა ვებერმა განაცხადა რომ ის კონსერვატიულ პარტიას უხელმძღვანელებს განაგზობს ამ მიმართულებით მუშაობას ევროპარლამენტში და დღეს გაირკვევა და გამოცხადება შესაძლოა აღმოსავლეთ ევროპის ინტერესების ამ კუთხით იყოს დაკმაყოფილებული ჯერ ეს ცხადი არ არის მაგრამ ვიცე-პრეზიდენტებად უკვე გამოცხადდა ევროპარლამენტში ევროკომისიაში ვიცე-პრეზიდენტებად გამოცხადდა რომ ქალბატონი ვესტაგერი და ხონდა ხო ექსიაში და ფრანკ ტიმერმანსი იქნებიან ვიცე-პრეზიდენტებად ამიტომ ესე რომ შევავსოთ ეს რა ქვია ჩვენი ნუსხა ამ მიმართულებით ევროპას და ამერიკის შეერთებულ შტატებს ერთობლიობაში აქვთ ახალი თავსატეხი ორშაბათს ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა გამოაცხადა რომ მან დაარღვია ის 300 კილოგრამიანი ზღვარი ლიმიტი დაარღვია და არც აპირებს შეჩერებას და არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მოახლოებული თარიღი 7 ივლისი რომლის შემდეგაც უკვე ის 3.67%-იანი გამდიდრების მაჩვენებელი შენარჩუნებასაც აღარ აპირებს ირანი თუ კი ევროპა არ მიიღებს ზომებს რათა დაიწყოს შესყიდვა ირანული ნავთობის და უზრუნველყოს ესე ვთქვათ თანხების შედინება ირანის ეკონომიკაში რომელიც არის უმძიმეს მდგომარეობაში რა არის ეს ჩვენი მაყურებელიც კარგად რო გაერკვეს ხვალ ზეგ და არც უახლოესი 1 წლის განმავლობაში ყოველ შემთხვევაში ირანი ბირთვული არახს ვერ შექმნის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მანამდე აცხადებდა რომ სულ ცოტა ხნის წინ ყველაფერს გააკეთებს იმისთვის რომ დარწმუნებული იყოს მსოფლიო რომ ირანს ვერ ექნება ბირთვული არაღი ამ სიახლეს რომ ირანმა დაარღვია ეს 300 კილოგრამიანი ზღვარი შედარებით უფრო სუბუქად შეხვდა ესე ვთქვათ რომ ცეცხლს ეთამაშება ირანი მართლაც ცეცხლს ეთამაშება მაგრამ უფრო მეტად ეთამაშება და შესულია ესე ვთქვათ ამ თამაში ევროპის ქვეყნებთან მიმართებაში განსაკუთრებით ისევე როგორც რუსეთთან ჩინეთთან მიმართებაში რომლებიც იყვნენ 2015 წლის შეთანხმების ხელმომწერები ამერიკის შეერთებული შტატები ღიად აცხადებს რომ ყველა ვინც შეიძენს ირანულ ნავთობს განურჩევლად ქვეყნისა და ასე შემდეგ ის აუცილებლად მოხდება ამ სანქციების ქვეშ მაქსიმალური წნეხის რეჟიმი მოქმედებს როგორც ჩანს ეფექტურად სამწუხაროდ ირანელი ხალხისთვის როგორც ჩანს მოქმედებს და ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია და მცდელობა რომ აიძულოს რომ წამოვიდეს დათმობებზე, იმიტომ რომ ირანში ხედავს ის მთავარ სპონსორს ყველა ფორმალური თუ არაფორმალური იმ შეიარაღებული ფორმირების, რომელიც დესტაბილიზაციის წყაროს წარმოადგენს მთლიანად ახლო აღმოსავლეთის რეგიონში. ამ თემასაც რომ შევეხოთ და ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკას ჩვენ გამოგვჭა რომ მან ნაბიჯი გადადგა პირველი მოქმედი პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების რომელმაც დადგა ფეხი ჩრდილოეთ კორეის ტერიტორიაზე ხედავთ რომ დონალდ ტრამპი ყველა ესე ვთქვათ კლიშეებს ანგრევს ის სტერეოტიპებს ამსხრევს და ის არად დაუდის მას ჭირდება
საერთაშორისო ასპარეზზე მას ჭირდება გამარჯვება, მას ჭირდება კონკრეტული შედეგი, ვინაიდან ვენესუელასთან მიმართებაში არის გაჭედილობა, ირანთან მიმართებაში ძალიან რთულად წარმოსადგენია. არის ორი ალტერნატივა, ან უნდა დაუბრუნდეს არსებულ შეთანხმებას ამერიკის შეერთებული შტატები, ან რაღაცა ცუდი განვითარება უნდა პოვოს. ამიტომ ჩრდილოეთ კორეაში ის მაინც შედარებით ნიადაგს ხედავს. თანაც არის მაღალი კონკურენცია გასულ თვეში, უпростоრეთ სულ ცოტა ხნის წინ, 2 კვირის უკან გასულ თვეში ჩინეთის პრეზიდენტი იმყოფებოდა ჩრდილოეთ კორეაში 14 წლის შემდეგ 14 წლის განმავლობაში არ იმყოფებოდა ჩინეთიდან ვიზიტით და ასევე კიმ ჩენ ინი იმყოფებოდა რუსეთში და ჰქონდა მას შეხვედრა ვლადიმერ პუტინთან. აქ კონკურენცია ძალიან მაღალია, შესაბამისად დონალდ ტრამპს უნდა რომ ეს მომენტი და ინიციატივა დაიბრუნოს და გადადგა ეს ნაბიჯები, მიიღო რა თქმა უნდა კრიტიკაც ადგილობრივად, ვაშინგტონი მას მაინც არ უწონებს, იმიტომ რომ კონკრეტულად შედეგის გარეშე ერთადერთი რაზეც შეთანხმდნენ ეგ იყო რომ მოლაპარაკებები განახლდება დენუკლეარიზაციასთან დაკავშირებით, აქაც გაგება განსხვავებულია. ჩრდილოეთ კორეას ესმის რომ კარგი ვარიანტი იქნება რომ შეინარჩუნოს ის რაც აქვს და არა გაანადგუროს და ამერიკის შეერთებული შტატების მოთხოვნა და მსოფლიოს მოთხოვნა კიდევ არის რომ სრულიად გაანადგუროს ის ვირტუალური არსენალი რომელიც აქვს და პოლიგონის და მთელი ტექნოლოგიებიც უნდა ჩააბაროს საერთაშორისო ზედამხედველობას, რათა უარი თქვას ჩრდილოეთ კორეამ ვირტუალური იარაღის ქონაზე. შესაბამისად, აი ამ მიმართულებებით ამერიკის შეერთებულ შტატებს ჭირდება და კონკრეტულად დონალდ ტრამპს 2020-ისთვის ჰაერივით ჭირდება ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო წარმატების მიღწევა, რაზეც ის ძალისხმევას არ იშურებს ნამდვილად და საინტერესო და ყურადსაღები იყო მისი პოზიციონირება ჰონკონგში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებითაც. მან ხარი დაუჭირა პირდაპირ ღია თქვა რომ ადამიანებს აქვთ გამოხატვის თავისუფლება და მიუღებელია მისთვის ასეთი რადიკალური ფორმები და ზომებით დემონსტრანტების წინააღმდეგ ძალის გამოყენება. იქ ძალიან საინტერესო რამ მოხდა, დრამატულად განვითარდა ჰონკონგის ესე ვთქვათ ჩინეთისთვის გადაცემის აღსანიშნავ დღეს 550,000 ადამიანი გამოვიდა გასაპროტესტებლად ქუჩაში. სტამბეშტავი ციფრია ნამდვილად, მანამდე კიდევ უფრო მაღალი იყო ეს მაჩვენებლები, 550,000 ადამიანი გამოვიდა გასაპროტესტებლად. რა არის მიზეზი? მაყურებელმა იცის დარწმუნებული ვარ, მაგრამ მინდა მაინც რომ შევახსენო, ეს არის საკანონმდებლო ინიციატივა, რომლის მიხედვითაც უნდა გადაცემულიყო წარსულში, იმიტომ ვამბობ, რომ ეს შეჩერებულია საკანონმდებლო ინიციატივა, უნდა გადაცემულიყო პოლიტიკური, ესე ვთქვათ, დისიდენტები სასამართლოსთვის უნდა გადაცემულიყო ჩინეთის ცენტრალური ხელისუფლებისთვის. ამას მოყვა ძალიან სერიოზული სამოქალაქო პროტესტი, ეს პროტესტი 12 ივნისს ძალიან სერიოზულ ფიზიკურ დაპირისპირებაშიც გადაიზარდა და ეხლა უკვე ამ მოთხოვნასთან ერთად, რომელიც როგორც გითხარით, უკვე შეჩერებულია ამ საკითხის განხილვა, უკვე ითხოვენ დავარი დამნაშავეების დასჯას. იქ არ არის შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომაზე საუბარი, მაგრამ ოპერაციის ხელმძღვანელი პირების და მთავარი დამნაშავეების დასჯა. საინტერესო რამ მოხდა და ამით დავასრულებ. პარლამენტში პოლიციამ შეუშვა დემონსტრანტები ძალიან გააზრებულად გაუთავისუფლეს ტერიტორია, რამდენიმე ასეული დემონსტრანტი შევიდა პარლამენტში, გაყოს რა თქმა უნდა, შემდგომ გარეთ მოხდა მხოლოდ და მხოლოდ გაზის გამოყენება, გარე მოედანი და გარე პერიმეტრი მოასუფთავეს და რამდენიმე საათიანი პარლამენტში ყოფნის შემდეგ მოხდა მათიც ასევე პარლამენტიდან გამოყვანა, ამ დემონსტრანტების გამოყვანა. ეხლა მთავარი საკითხი განიხილება უნდა აღიძრას თუ არა ამ ხალხის მიმართ სისხლის სამართლის საქმეები და უნდა დაისაჯოს. პროტესტანტები ამბობენ, რომ კიდევ უფრო მძაფრი იქნება მათი რეაქცია. ვისურვებდი, რომ ეს აქცია ცოტა ადრე რომ მომხდარიყო, სადღაცა დაახლოებით 1-15-17 ივნისს შეიძლება ეს გამოცდილება
ჩვენს გავეზიარებინა და შეგვეშვა და მე გამოგვეყვანა. ასაზიარებელი ბევრი გვაქვს, მithumetes საინტერესო. სასწავლო კიდევ ბევრი. საინტერესოებიც არ გვაკლია და დარწმუნებულია შემდეგი მიმოხილვებიც არანაკლებ საინტერესო ამბებს გააერთიანებს. მადლობა დღევანდელისათვის ბუკა ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი იყო საქმიანი დილის ეთერის სტუმარი. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ კი დაგიბრუნდებით უკვე განახლებული თემით. საშუალებო სეზონის დაგეგმვის წინ თემატური საქმიანი დილის ბლოკი მოგიმზადეთ. თუ სასტუმროში დასვენების ან ბინის ქირის მიღმა თქვენი დასვენების დღეების თქვენ სავასახლში გატარება გსურთ და ამ შესაძლებლობის ბიზნესეთ ქსელაზეც არ იტყოდეთ უარს, მაშინ არჩევანის გაკეთება მარტივდება. ბაკურიანში 25-იანების საბაგიროს წინ საცხოვრებელი კომპლექსი ბაკურიანი პლაზა ოფიციალურად გაიხსნა. კომპლექსი მომავალ მობინადრეებს საუკეთესო გარემოს, მომსახურების მაღალ სტანდარტს და ოთახების გაქირავების პროცესში დახმარებას თავაზობს. კომპლექსის გახსნის ცერემონიალს თათია ჩაფიჩაძე არ გამოაკლდა და დეტალებს ჩვენც მოგვიყვება. ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. 100% თუ არა 99-ით მაინც შევასრულეთ ჩვენი მიზანი რაც ქონდა. მიზანი შესრულებულია. ერთწლიან პერიოდში ბაკურიანი პლაზამ საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობა დაასრულა. კომპანიის წარმომადგენლებმა მობინადრეებთან ერთად კომპლექსი ოფიციალურად გახსნეს და მიწვეულ სტუმრებს გასართობ ღონისძიებაზე უმასპინძლეს. ორი ბლოკისგან შემდგარი 150 ნომრიანი საცხოვრებელი კომპლექსი ბაკურიანში 25-იანების საბაგიროსთან 200 მეტრში მდებარეობს. ბუნებრივად გამწვანებული ტერიტორიის გარდა კომპლექს საკუთრებაში 3500 კვადრატული მეტრის სივრცე აქვს, სადაც გასართობი და საბავშვო მოედნებია მოწყობილი. საუკეთესო ლოკაციასთან ერთად ბაკურიანი პლაზა ეკოლოგიურად სუფთა და მაღალი ხარისხის მასალისგან არის აშენებული. ფართების მინიმალური მოცულობა კი 32 კვადრატული მეტრია. ბაკურიანი პლაზა არის მთლიანად ქართული ინვესტიცია, დაახლოებით 15 მილიონამდე დაიხარჯა ამ პროექტზე. განსაკუთრებულია იმითი, რომ მთლიანად ბუნებრივი მასალებია გამოყენებული, დათფუნებულია მთელი შენობა და გამწვანებულია დაახლოებით 3500 კვადრატული მეტრი. არის 150 ნომრიანი აპარტ-ჰოტელი 30-დან 80 კვადრატამდე. და ბაკურიანი პლაზამ შეიმუშავა და შექმნა საოპერატორო სისტემაც, რომ მომავალშიც კი არ მიატოვოს მაცხოვრებლები და მობინადრეები, არამედ დაეხმაროს მათ ოთახების გაქირავებაში. პროექტი მომავალ მობინადრეებს სრული რემონტით, ავეჯითა და ტექნიკით ბარდებათ, ხოლო იმ შემთხვევაში თუ კი ბინის კომერციული მიზნით გამოყენება გსურთ, კომპანია სპეციალურ სერვისს გთავაზობთ, რომელიც მომსახურების სრულ პაკეტს ითვალისწინებს, მათ შორის არის 24 საათიანი კონსიერჟ სერვისიც. გსურთ აგარაკის შეძენა ბაკურიანში, გვინდა და კომერციული მიზნისთვის და პირადით, ასევე დასვენებისთვის, საოჯახო მიზნისთვის და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ლოკაცია პირველ რიგში, არის 25-იანებთან ძალიან ახლოს, ფეხით 2 წუთში შეგიძლია რომ გადახვიდე და პლუს ანუ ხარისხით ძალიან ეკოლოგიურად არის აშენებული, ხის მასალას თქვენც ხედავთ როგორ არის გაკეთებული, აგრეთვე გვბარდებოდა ავეჯით, ტექნიკით და ძალიან კომფორტულია, რომ არის ზრუნავ ესეთ დეტალებზე და ხდება გამზადებული და პირდაპირ შედიხარ გამზადებულ სახლში და ძალიან კარგია კომერციული ბიზნესთვისაც, იმიტომ რომ ქირავდება თითქმის ყველა სეზონზე. ბაკურიანი პლაზაში კვადრატული მეტრის ფასი $990-დან $1250-მდე მერყეობს. ბინების შეძენა წინასწარი 30%-ის გადახდით არის შესაძლებელი. დარჩენილი თანხის განაწილების საშუალებას კი კომპანია მსურველებს 2019 წლის ბოლომდე აძლევს. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კომპლექსის 85% უკვე გაყიდულია, დარჩენილია სულ რაღაც 15%. გეტყვით ინფორმაციისთვის, რომ ჩვენი ბინების ღირებულება იწყება $990-დან და არის $1250. შესაბამისად, ფასი არის დამოკიდებული სართულზე და ხედზე. როგორც ხედავთ, კომპლექსს აქვს ძალიან კარგი გამწვანებული ხედი, ბავშვთა მოედანი. ყველანაირად კომფორტულია იმისთვის, რომ ჩამოხვიდეთ, დაისვენოთ. ჩვენ გვყავს 24 საათიანი ადმინისტრაცია, რომელიც უზრუნველყოფს თქვენი ბინების მოვლაზე. თუ თქვენ არ გაქვთ იმისი დრო, რომ გააქირავოთ თავად, დაგეხმარებათ გააქირავოთ, შესაბამისად მიიღოთ შემოსავალი. ბაკურიანი პლაზას მფლობელები საქართველოს სხვადასხვა ლოკაციებზე მომავალში კიდევ რამდენიმე პროექტის განხორციელებას გეგმავენ.
ბაკურიანში ზაფხულის სეზონი უკვე გაიხსნა და თუ შემოთავაზებებით დაინტერესდით უფრო მეტი ინფორმაციისათვის უკვე სტუმარს უნდა მოусმინოთ. ნინო დარბაიზელი, ბაკურიანი პლაზას მარკეტინგის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა სტუდიაში. ნინო, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თათიამ თავი მოუყარა ყველაფერს სიუჟეტში, მაგრამ მოდი უფრო მეტი მოვყვეთ თვითონ ბაკურიანი პლაზას შესახებ, რა კომპლექსი არის, რა ტიპის შეთავაზებები არსებობს და ეს არის მხოლოდ აპარტოტელი თუ შესაძლებელია ბინების თქვა შეძენაც, რა შეთავაზება გაქვთ თქვენ მომხმარებლებისათვის? გამარჯობა, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. ბაკურიანი პლაზა არის 150 ნომრისგან დაკომპლექტებული კომპლექსი, ასე ვთქვათ, სადაც აპარტამენტების ტიპის ბინები არის ძირითადად 3 კვადრატულობის ბინები, 32, 52 და 63 კვადრატულობის. არის დაახლოებით 200 მეტრში 25-იანების საბაგიროსთან და ძალიან კომფორტული არის განსაკუთრებით ზამთრის სეზონზე, რადგან ძალიან ისეთი ტურისტული ადგილია, გაქირავებისთვის რაც ძალიან კარგია. გვაქვს ძალიან გამწვანებული, არ ვიცი რამდენად ჩანდა ახლა სიუჟეტში, მაგრამ 3500 კვადრატულ მეტრზე არის ჩვენი გამწვანება მთლიანად და რაც საბავშვო სივრცე არის სპეციალურად ბავშვებისთვის გაკეთებული სასრიალოები, მოედნები, ფეხბურთის და ასე შემდეგ. რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, რომ რაღაცა ისეთი დიდი ბენეფიტი არის, რომ ყველა ბინას აქვს უნიკალური ხედი. ეს უკვე გემოვნების საკითხია, იმიტომ რომ არის მთის ხედით და არის ველის ხედით, ანუ მომხმარებელი თავად ირჩევს, რომელი ხედი უფრო რა მდგომარეობაში გარდება მომხმარებელისათვის ბინა. ანუ დღეს დაასრულებულია მშენებლობა, მაგრამ თუ თქვათ მიუხედავად რომ უმეტესი ნაწილი გაყიდული არის, იქნება ფართები, რომელიც ჯერ არის გასხვისებული და თუ დაინტერესებული ადამიანი ამ ფართის შეძენით, მას რა მდგომარეობაში დახვდება. მე შესავალში გავაკეთე თქვი ეს რაღაც, რომ ზაფხულში ვინც აპირებს დასვენებას, შესაძლოა ეს შეთავაზება იყოს მათთვის საინტერესო, ვიდრე თქვათ ბიზნესად აქცევს. დასრულებულია რემონტი და მოახერხებს, რომ წელს თქვათ გამოიყენოს ეს სეზონი. ყველა ბინა, რომელიც 30 ივნისს საზეიმო ვითარებაში უკვე გადავეცით, ზოგადად არის 2 ბლოკი. პირველი ბლოკი ჩავაბარეთ 28 დეკემბერს და ეს საკმაოდ სწრაფ ტემპში ჩავაბარეთ, რადგან მშენებლობა 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ჯამში და სადღაც 8 თვეში ჩავაბარეთ პირველი ბლოკი, სადაც მობინადრებს იმედი საშუალება, რომ ახალ წელს ახალ სახლში შეხვედრებდნენ, ხოლო მეორე ბლოკი უკვე 30 ივნისს ჩავაბარეთ, ანუ კომპლექსი მთლიანად გადავეცით, ასე ვთქვათ, მობინადრეებს. რაც ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი არის, რომ სრული კომფორტით ვაპარებთ, არის რემონტი, ავეჯი და ტექნიკა და როდესაც სანამ დავიწყებდით ზოგადად ამ პროექტზე მუშაობას, ვფიქრობდით, რა შეიძლებოდა, რომ ესეთი კონკურენტუნარიანი ყოფილიყო და ამიტომ გადავწყვეტეთ, რომ ძალიან ხარისხიანი და კომფორტული კომპლექსი შეგვექმნა და გავაკეთეთ ამიტომაც ძალიან მაღალი ხარისხის მასალებისგან, ანუ მაგალითად იატაკი არის გერმანული ხარისხის, ბელგიური ხარისხის, ბელგიური კარფანჯარა არის, რომელიც დაბალემისიური მინებისგან არის, რომელიც ინარჩუნებს ტემპერატურას ზამთარ ზაფხულად, ზამთრის კურორტისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ არ გაზიარდეს, ასე ვთქვათ, სიცივე და სიტყვები დასრულებული არის ყველა იმ ბინაში, ვისაც ჯერ მფლობელი არ ყავს და მათ შორის თუ თქვათ ვინმე გადაწყვეტა, რომ დღეს ვიყიდოს ბინა, შეძლებს რომ ამ ზაფხულ სეზონზე ოჯახთან ერთად დაისვენოს. უკვე გამზადებულია და ელოდება თავის დამსვენებელს, ასე ვთქვათ, კარი მობილიზება. ანუ ეს შედის ფასი რაც იყო დასახელებული, ანუ ეს რემონტი შედის ამ ფასში. აბსოლუტურად ყველაფერი უკვე გათვალისწინებულია, გამზადებულია, მთავარი არის გასაღებით გააღო კარი და დაისვენოს. როგორ დასაც შეიძლება ასე ვთქვათ ბინის შეძენა, ანუ ხდება თუ არა ეს როგორ არის კომუნიკაციასაც შეუძლიათ მომხმარებლებს ჩვენ გვაქვს 2 ოფისი, ერთი ოფისი გვაქვს ბაკურიანში, გაყიდვების ოფისი, მეორე თბილისში, ყაზბეგის ნომერში, სადაც შეუძლიათ მომხმარებლებს მობრძანდნენ, გააფორმოთ ხელშეკრულება და შეიძინონ ბინა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ზოგადად, როდესაც ბარდება კომპლექსი, ფასებით შესაბამისად ძვირდება ხოლმე, მაგრამ ჩვენ ივლისის თვეში შევინარჩუნეთ ის ფასი, რომელიც ჩაბარებამდე გვქონდა, ასე რომ თუ ვინმე აქვს სურვილი, რომ შეიძინოს ბინა, უმჯობესია აგვისტომდე იჩქაროს. გამომდინარე იქიდან, რომ გაყიდვების ტემპი დამოუკიდებელი ალბათ 95% გაყიდულია, 15 დარჩენილი. გამომდინარე იქიდან, რომ ბაკურიანი არის ყველა სეზონის კურორტი, შესაბამისად იქ ძალიან აქტიურად მიდის
სამშენებლო გამოშვების შეთავაზებები და მოთხოვნა საკმაოდ მაღალია, გეგმოთ თუ არა ბაკურიანში განვითარებას თუ აქვს ეს თქო სხვა მიმართულებით? ბაკურიანში არა, მაგრამ სხვა კურორტებზე აუცილებლად გავაგრძელებთ და აუცილებლად განვახორციელებთ სხვა პროექტით დავასრულეთ. თუმცა ეს პროექტი გარდა იმისა, თქვათ, მფლობელს აძლევს შესაძლებლობას, რომ კონდეს კერძო საკუთრება, იმისათვის რომ საკუთარი კომფორტისთვის ზამთარ ზაფხულთან ორივე სეზონზე ამ კურორტზე გამოიყენოს ფართი, თქვენივე შეთავაზებაში გაითვალისწინეთ ეგრეთ ერთგვარი ბიზნეს გეგმა, რომელიც შეიძლება მყიდველს კონდეს. ანუ ჯერ იხდის მფლობელი ნაწილ თანხას 30% და მას პარალელურად შეუძლია რომ დანარჩენი თანხა, რომელიც კომპანიამ შეუძლია რომ გადაუნაწილოს დროში, ასევე ამ ბიზნეს გაქირავებიდან მიიღოს შემოსავლად და მისი დაფარვის შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს დამატებითი შემოსავალი იყოს. მომსახურების ნაწილი ასევე გაქვთ თქვენ შეთავაზებაში ჩადებული, თქვენ უზრუნველყოფთ. რა იგულისხმება ამაში? ეს არის მხოლოდ გაქირავებაში დახმარება თუ მათ შორის მოწესრიგება მთლიანი კომპლექსის, ისევე როგორც მართვა გასტუმრების მიღება გასტუმრებისას. კი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია, რადგან ძირითად შემთხვევაში ხდება ისე, რომ დეველოპერები აშენებენ, თქვათ, ესეთი ტიპის კომპლექსებს და შემდეგ უკვე, რადგან ბინის მფლობელები არიან მობინადრეები, უკვე შემდეგ თავად უნდა მიეყედან. თუმცა ჩვენ ეს მიდგომა არ გვქონდა. ჩვენ გვინდა რომ მათთან ერთად ბოლომდე ვიყოთ, რადგან ხარისხზე გავაკეთეთ ორიენტირი, გვინდა რომ მათთან ერთად ბოლომდე მხარი დავუჭიროთ. აქედან გამომდინარე ყავს 24 საათიანი ადმინისტრაცია, რომელიც ასევე ეხმარება მობინადრეებს გაქირავებაში. ან ჩვენ ფაქტობრივად თანამშრომლობთ ჩვენ მობინადრეებთან, რომლებიც ანუ სტუმრის დახვედრა იქნება ეს თუ მიცილება, დაალაგება, რაიმე პრობლემა თუ არის, თუ იქნება ტექნიკური ან ასე შემდეგ, ყველანაირი სერვისი ჩვენს კომპლექსში არის გათვალისწინებული. ასევე არის კომერციული ობიექტები, რომლებიც უფრო მეტ კომფორტს შეუქმნიან ჩვენ მობინადრეებს, რომ ერთ ლოკალურ ადგილებში კომპლექსი იქნება საიდანაც სადაც ინვესტირების შემთხვევაში შემდგომ შეიძლება იყოს ამ კომპლექსის ნაწილი, როგორც ვისაც შეძენას არ სჭირდება რომ ჩამოვიდეს და იქ თავის აბსოლუტურად უბრალოდ შეუძლია ჩამოვიდეს და დაისვენოს. მხოლოდ ეს კი, მაგრამ დაალაგოს და შენ ეგეთ მას ჩაბარდება ზუსტად ისეთივე მდგომარეობაში, როგორც დატოვა. ამასობაში ჩვენი ადმინისტრაცია გააქირავებს და დაალაგებს, მოაწესრიგებს და უკვე გამზადებულ. პირველ ბლოკში გაქირავების ნაწილში როგორი იყო, ასე ვთქვათ, დატვირთულობა თუ გაქვთ ეს? დიახ, აი ზამთრის სეზონი, ან პირველი სეზონი დაგვემთხვა ზამთარში, როგორც გითხარით 28 დეკემბერს ჩავაბარეთ ერთი ბლოკი და სრული დატვირთვით მუშაობდა, იმიტომ რომ იანვრიდან დაწყებული როგორც ტურისტების რაოდენობა, რაღაც რეკორდული მაჩვენებელი იყო ამ იანვარში და სრული დატვირთვით იმუშავა ბუნებრივია და ეხლაც უკვე ზაფხულის სეზონზეც უკვე ნახევარზე მეტი გაქირავებული არის, რადგან უკვე დაიწყეს ფიქრობთ რომ ამ კომპლექსს კიდევ შეიძლება შეემატოს დამატებითი თქვა კორპუსები ან რაიმე ტიპის დამატებითი კორპუსები არა, თუმცა ემატება რაღაცა სერვისები, რომლებიც გასართობი კუთხითაც უფრო მეტ კომფორტს და რაღაცა დასვენებაში შეუწყობს ხელს, რაც იქნება ოჯახებისთვის, ასე ვთქვათ, უფრო მეტი შესაძლებლობა, რომ ერთად გაატარონ დრო, რომელსაც აუცილებლად მოგვიანებით დავაანონსებთ. იმიტომ გამწვანება ეს რო გითხრათ კიდევ რამდენიმე გიახსენეთ, რომ ეს ტერიტორია არის გამწვანებული, ბაკურიან ზოგადად გამწვანება ზაფხულის პერიოდში ისე ბუნებრივად არ აკნია, მაგრამ ეს არის კონკრეტულად ამ კომპლექსის ნაწილი, ხო, რა ტერიტორია და რას მოიცავს შიგნით არის თორე სივრცეები, აი 3500 კვადრატული ალბათ ეს წარმოდგენილი გაქვთ რამხელა არის, ან საკმაოდ დიდი ტერიტორია არის. ჩვენ მობინადრეებთან ერთად თავად დავკითხები 30 ივნისს, როდესაც საზეიმო ვითარებაში გადავეცით კომპლექსი და ზოგადად ანუ ტერიტორია, როდესაც რაღაცა მშენებლობა მიმდინარეობდა და ასე შემდეგ, ანუ ეხლა უკვე არის სრულიად მოწესრიგებული, გამწვანებული, ისე რომ ბავშვებისთვის უსაფრთხო იყოს. იქ პატარა ღობეებიც გავაკეთეთ გამწვანების და ნაძვების, რომ უფრო მეტი ეს ეკოლოგიურად სუფრთა სივრცე შეგვექმნა. და თალკ იმისათვის რომ ყველა ეს კომფორტულად გასაღების მიღება ის მხოლოდ საჭირო, ამისათვის კი ავსებთ და მიმართოთ ბაკურიან პლაზას. ინა დარბაზელს ბაკურიან პლაზას მარკეტინგის ხელმძღვანელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას საინტერესო სიახლეებისათვის. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გლოვდება, იქამდე გრძელვადიან ამინდის პროგნოზს გადავხედოთ და გებრუნდებით რამდენიმე წუთში.
საერთაშორისო გამოკვლევების მიხედვით უშვილობის პრობლემა დაახლოებით 15-20%-ს აქვს სოციოლებიდან. ეს კი იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით მილიარდი ადამიანი ამ პრობლემის წინაშე დგას. ამ ყველაფრიდან გამოსავალი ძალიან ბევრი წლის წინ მოიძებნა და ეტაპობრივად სულ უფრო პოპულარული ხდება. 2014 წლის მონაცემებით მთელ მსოფლიოში ყოველწლიურად დაახლოებით 4 მილიონამდე ხელოვნურად განაყოფიერების შედეგად დაბადებული ბავშვი ჩნდებოდა ყოველწლიურად. საქართველოში ამ პრობლემის მოგვარება უკვე ძალიან მარტივად შესაძლებელია და წლების გამოცდილებით არაერთი კლინიკა ამ შეთავაზებას დაინტერესებულ ადამიანებს უკეთებს. რა არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ უშვილობის პრობლემის წინაშე არ დადგნენ წყულები და როგორ შეიძლება გამოსავლის გზების მოძებნა? ამაზე არსენ გონეტაძე, ზურაბ საბახტარაშვილის კლინიკის ხელმძღვანელი ისაუბრებს საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. უშვილობას ბევრი წლის განმავლობაში პრობლემას ქმნიდა ოჯახებისათვის, ისე რომ გამოსავალი ძალიან რთული საპოვნელი იყო ხოლმე. თუმცა დღეს არსებობს ძალიან ბევრი ალტერნატივა და ვიდრე ამ ალტერნატივებზე მივალთ, როგორ შეიძლება ზოგადად ამ პრობლემამდე არ მივიდეს წყვილი, როგორ შეიძლება ჯანმრთელობის ისე თქვა უზრუნველყოფა, რომ უშვილობის პრობლემის წინაშე არ დადგნენ ადამიანები. შესაძლებელი არის თუ არა წინასწარ რაიმე ფორმით სამედიცინო თქვა კვლევებით იქნება ეს თუ კურნალობით უზრუნველყოფა ამ საკითხს. მოგესალმებით, დიდი მადლობა კარგი მიღებისათვის. საინტერესო გრძელად და ესეთ სუყეთ დასვით კითხვა. მე დავიწყებდი შემდეგი ფრაზით, რომელიც ერთ ჩემს კრეატიულ მეგობარს ეკუთვნის და ლაპარაკია ესე, რომ საზღვრებს ჩვენ ვაწესებთ და ფასიც იმდენია, რამდენიც გვიღებს. რას ნიშნავს ეს? თითეული წყვილისათვის, რომელიც შვილის გაჩენის მიზანს ისახავს, ის აწესებს საზღვარს და ხშირად ეს მისწრაფება უსაზღვროა. რამე თუ ყავს წყვილები, გაუსწრებ მოვლენებთან მოკლედ ვიტყვი, რომლებსაც დამბოლო ხანებში რატომღაც პირადად ჩემთან და ჩემს კლინიკაში ბევრია ასეთი ადამიანები, რომლებსაც მრავალი წელი 3, 5, 7, 19 და 25 წლის უშვილოებს უკვე რომელსაც წარმატებით დამთავრდა მე უბრალოდ რამოდენიმე სასიამოვნო ფაქტს ვიხსენებ და ესე იგი ამ მიმართებით დრო ამოუწურავია მათთვის. ფასი რისი? ფასი საბოლოო ჯამში აღსრულებული პროცესის და ბედნიერებით ტკბობით. რამე თუ ბედნიერებაა გახდე მშობელი და დღევანდელ მედიცინაში, თანამედროვე რეპროდუქტოლოგიაში პრაქტიკულად შეუძლებელი არაფერია. ახლა იმ კითხვაზე მინდა გიპასუხოთ, რომელიც პრაქტიკულად თქვენ უშვილობამდე როგორ არ მივიდეთ. ესეთ აქ პასუხი ძალიან მარტივია და მეორეს მხრივ ამოუწურავად რთული. სჯობია იყო განათლებული, წარმატებული, ბედნიერი და მდიდარი ვიდრე პირიქით, ხო? ლაპარაკია რომ იყო ჯანმრთელი. რა არის ჯანმრთელობა? ჯანმრთელობა არის არა მხოლოდ ფიზიკურად დაავადების არ ქონა, არამედ სრული მენტალური, სოციალური და მათ შორის ასე ვთქვათ სამედიცინო თვალსაზრისით სრული კეთილდღეობა. ახლა როგორ შეიძლება რომ პრევენცია გავაკეთოთ ბევრი დაავადების და მათ შორის შვილოსნობის პრობლემისა? დავიწყებ ძალიან მარტივით. ერთ-ერთი შემეცნებითი ბუკლეტი, კოგნიტიურ შემეცნებითი არტიკლია და მას მე ბოლოს დაუბრუნდები, სულ ალბათ ერთი წუთნახევრით, იმიტომ რომ დღეს ეს ძალიან გახდა ასე ვიტყოდი თანამედროვე ტალღა მათ შორის რეპროდუქტოლოგიაში, საერთოდ მედიცინაში, არტისა და მედიცინის ურთიერთ ასე ვთქვათ გადაკვეთა. აქ ლაპარაკია რომ ეს ბუკლეტი ეკუთვნის მოზარდისა და რადგან მოზარდობა ფერადოვანი მნიშვნელოვანი სარკმელია, ხოლო ეს არის მომავალი წარმატების ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი სარკმელი, როდესაც ახალგაზრდა ყმაწვილი გოგონას აქვს გარკვეული დარღვევები, მათ შორის მენსტრუალური ციკლისა, ეს რა თქმა უნდა მშობელს უნდა აძლევდეს და ხშირად ასეც არის სიგნალს, რომ შესაბამისად არა პედიატრს, არა ვთქვათ ზოგჯერ სისხლდენების დროს ჰემატოლოგს, არამედ გინეკოლოგ რეპროდუქტოლოგს, რომელიც არის ენდოკრინული თვალხედვით მზად ამ პრობლემის გადასაწყვეტად. ანუ
როგორც მამაკაცებში, ასევე ქალებში. ქალებში menstrualuri ციკლის დარღვევები რაიმე სახით ეს უკვე უნდა წარმოადგენდეს პირველ ნაბიჯს, რომ პრევენცია მოხდეს მისი გასწორება და შემდგომში ეს არ შეიძლება იყოს ნორმა. დიახ, ეს უშუალობის პრევენცია. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ მამაკაცებზე ვიტყვი ორი სიტყვით, უბრალოდ ხმაწველ ვაჟებზე, რომელებსაც ვთქვათ, ხშირად არის კრიპტორხიზმის გამო, ანუ ქართულ ენაზე, მარტივ ენაზე რო ვთქვათ, როდესაც სათესლე ჯირკვალი არ არის ჩამოსული, ან გვიან ჩამოვიდა, ან ოპერაციული გზით დასჭირდა ჩამოტანა, ეს უნდა იყოს ასევე სიგნალი იმისა, რომ დროულად მიმართონ ექიმს, რათა შემდგომში შესაძლო იყოს ამის მონიტორინგი და დროულად მათ შორის რეპროდუქცია. თუ არ ხდება, ასე ვთქვათ, პრევენცია და არის ასეთი ხშირი შემთხვევები, შესაბამისად დგება პრობლემა, რომელიც უკავშირდება უშვილობას. ამ შემთხვევაში 21 საუკუნეში იქამდეც რეპროდუქციას ჰქონდა საკუთარი განვითარება, ხშირად ადამიანები არ ვენდობით ან გვეშინია იმის, რაც არ ვიცით, ხო? რეპროდუქციის ცნობადობა როგორია დღეს? ან რამდენი იციან ადამიანებმა, რომ ამ მეთოდით და რა მეთოდებია ესეც რამდენი იციან თქვენ როგორ მუშაობთ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ინფორმაცია იყოს მაქსიმალურად გავრცელებული და რა საშუალებები არსებობს, თუ ეს პრობლემა დადგა უკვე, რომ ადამიანებს ყავდეთ შვილი. დიდი მადლობა. კვლავ ესეთი მართლაც საქმიანი შეკითხვისათვის მანამდე დავასრულებ იმ თემას, რომ ინფორმირებულობა არის, იყავი ინფორმირებული და იქნები წარმატებული, ცნობილი სლოგანია, ხო? ეს ერთ-ერთი ფლაიერი სწორედ რეპროდუქციის დროს და ქალის ორგანიზმის თავისებურებებზე ლაპარაკობს. კერძოდ 18 წლიდან 35 წლამდე ქალის ორგანიზმში კვერცხუჯრედების მარაგი და ხარისხი უნდა იყოს ნორმალური. უნდა იყოს. უმეტეს შემთხვევაში ასე არის, თუ რაიმე დარღვევები არ არის. 35-ის ზემოთ იწყებს კლებას. 38-მდე როგორც რაოდენობა, ასევე ხარისხი კვერცხუჯრედებისა, ხოლო 38 წლის შემდეგ მაღალ ასაკობრივ ჯგუფში ის სწრაფად ქვეითდება. კიდევ ლაპარაკობ როგორც ხარისხი, ასევე კვერცხუჯრედების რაოდენობა. ეს არ ნიშნავს, რომ 40 და 54 წლის ქალი, მაგალითად გუშინ წინ დავდეთ ჩვენ ეს ინფორმაცია 44 წლის ქალს, რომელსაც სხვა შორის ამერიკაში ცხოვრობს და სამჯერ ჰქონდა სან-ფრანცისკოში გაკეთებული იმითროგანაყოფიერება, წარუმატებელი, ამჟამად ის ჩვენთან გაკეთებული იმითროგანაყოფიერებით ორსულად არის საკუთარი კვერცხუჯრედით ხალხს უსმავ. ეს მაღალი ასაკობრივი ჯგუფია და იშვიათად არის ეს შესაძლებელი. მაგრამ განათლება ამ თვალსაზრისით ელემენტალური ცოდნა და სწორედ ამიტომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ და ევროპელმა ექსპერტებმა პირადად ეს ჩემი ერთ-ერთი ვიზუალური არტი გახლავთ, ესეთი კოგნიტიური არტი, ანუ ნახატი, ქართულ ენაზე რო ვთქვათ, რომელიც უნდა ვრცელდება უკვე ევროპაში ერთ-ერთმა კონგრესმა საერთოდ აიღო ის სლოგანად და მეორეც უნდათ რომ აღნიშნული ტიპის ფლაიერები გავრცელდეს, უნდათ რა არის მოსაზრება და დაიწყო ამაზე მუშაობა. სკოლებში, უნივერსიტეტებში ის არის უბრალოდ ინფორმაცია, რომელიც ახალგაზრდა გოგონას ეუბნება, რომ შენთვის ოქროს პერიოდი იქნება ორწლობისა დაახლოებით 30 წლამდე, 35 წლამდე ეს კარგი პერიოდია, მას შემდეგ გარკვეული გამოწვევები გექნება და ეს უნდა იცოდე. ეს მნიშვნელოვანი პრევენცია. ახლა თუ მაინც დადგა ეს პრევენცია და როგორ უნდა უბრალოდ თუ დადგა პროცესი უნაყოფობისა და რა უნდა გავაკეთოთ. ან რატომ ვამბობთ, რომ იცით რა, აი დღეს შეუძლებელი არაფერია. დიახ, თანამედროვე ერაში, როდესაც ინვიტრო განაყოფიერების თუ დამხმარე სხვა რეპროდუქციული ტექნოლოგიების სრულ გამას ფლობს კლინიკა და აქვე უნდა ვთქვა. ხშირად მეკითხებიან, რას ურჩევთ პაციენტებს. იცით, აუცილებლად მინდა ვთქვა ეს, მეტი საერთოდ რო არაფერი ვთქვა, რომ პაციენტს ურჩევ იცოდეს. ერთადერთი ადამიანი, ვისი იმედიც მას უნდა ჰქონდეს, უნდა იყოს თვითონ. ეს რას ნიშნავს? ექიმს არ უნდა ენდოს? რა თქმა უნდა ენდოს, მაგრამ ელემენტალურად კარგად გაერკვეს თავის მდგომარეობაში. რატომ უნიშნავენ უამრავ წამალს თუ 1 თუ 15-ს მინიმუმ იკითხოს. თუ ვეუბნებიან რომ ეს წამალი მხოლოდ ერთ იმ კარგ აფთიაქში იყიდება და ჩემი სახელით უნდა დაფიქრდეს, სხვაგან არ არის, მინიმუმ დაფიქრდეს. ასეთი წყვილი ამასინათაც ყავდა, ეხლა დეტალებს აღარ ჩამოყვებით, რომ ცოტაა და დროძვით ფასია, წამის ფასი უდიდესია. მეორეს მხრივ თუ კლინიკა
ამბობს, რომ ბევრი ანალიზებისათვის სხვადასხვა ადგილებში უნდა იარო და ჩემთან მხოლოდ ამერც გაიკეთებ, უნდა დაფიქრდეს, რომ ესე იგი დღეს 21 საუკუნეში ეს კლინიკა არ არის მაღალ სპეციალიზებული ამ დარგში. კლინიკას დღეს 21 საუკუნეში უნდა ჰქონდეს ყველა საჭირო სამუშაო, ესე იგი გარემო და კვლევების თუ ოპერაციული თუ სხვა საშუალებები თუ ის არის თანამედროვე კლინიკა და ამისათვის ევროპულ სერტიფიცირებაზე ვიტყვი ორი სიტყვით და ვხედავ რომ დრო სასიამოვნოდ მჭირდება ჩვენ 3 წელია გვაქვს ევროპული სერტიფიცირება ერთ-ერთი ენდომეტრიოზის კვლევისა და მკურნალობის ევროპული ცენტრი. გავიდა ეს 3 წელი და ეხლა რესერტიფიცირებას გავდივართ. იმიტომ რომ ეს არ არის მუდმივი ბედნიერების ნიშანი. დავიკიდე და ეს მუდმივად მექნება. ბედნიერებაც ხომ ზუსტად ახლა აქ ამ წამს შეიძლება მქონდეს არც გუშინ და არც ხვალ. დავამთავრებ იმით რომ თუ სწორად და დროულად იქნება გამოკლეული. თუ სწორად იქნება მითითებული მათ შორის დროის time management-ს რო ეძახიან. პაციენტმა უნდა იწოდეს ჩემთან რომ მოდის მინიმუმ 3 ვიზიტზე უნდა დაუდგინოთ მას დიაგნოზი, უნდა გავერკვეთ, თუ ვერ გავერკვეთ, ამას ქვია გაურკვეველი უშველობის პრობლემა და რა გზა მინიმუმ პირველ 6 თვეში უნდა მიიღოს პირველ ეტაპზე, შედეგი თუ ვერ მიიღო, უნდა გადავიდეს სწრაფად მეორე ეტაპზე. არ უნდა მოხდეს ისე რომ გადის დრო და უკვე კვერცხუჯრედების მარაგიც აღარ აქვს. აი თავარი პრინციპები, რაც შეიძლება გაითვალისწინოს ნებისმიერმა ადამიანმა და მისი ოპტიმიზმი და მისი წარმატება სწორედ აქ იქნება. და თავარი რა გზავნილს თქვენ დაგვიტოვოთ, ეს არის შეუძლებელი არაფერი და რაც თავარია ყველა უნდა გაერკვეს პირველ რიგში საკუთარ თავში იმისათვის და რომ ის პრობლემა თუ კი ის არსებობს იყოს გადაჭრილი, რაც მათ უსურთ რომ გადაჭრან. მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. არსენ გვენტაძე, სურაბ აბახტარაშვილის კლინიკის ხელმძღვანელის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ამით დღევანდელ საქმიანი დილას ვასრულებთ. გემშვიდობებით, ხვალ-დილის რვაზე შეხვდებით ერთმანეთს, წინგელტებით საქმის კურსის ეთერები და რა თქმა უნდა, მუდმივად განახლებადი სიახლეებით ჩვენს ვებგვერდზე bm.gr.